დილომშვიდობისა დღეს 29 ოქტომბერია, სამშაბათი და განთიადი სტუდიიდან მომდევნო საათნახების განმავლობაში თქვენთვის გიორგი მერაბაშვილი და რუსტან გეჯაძე მუშაობთ. დილომშვიდობისა, მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მადლობას გეტყვით იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ვიდრე გადაცემის ანონსს წარმოგიდგენდეთ, მოდი ერთად ნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ის მოიხსენიებს დღეს 29 ოქტომბერს საქართველოს 60 სკოლო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 29 ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს ზენონ იყალთოელს, წმინდა მოწამე ლონგინო ზასისთავს, ჯვარცმისას უფლის წინაშე მყოფს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გრძელდება გადაცემა, ახლა შეგვიძლია გავეცნოთ გადაცემის ანონსს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. შეგახსენებთ, რომ ჩრდილოეთ ამერიკის ქართული ეპარქიის დაარსების 10 წლის თავთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალური დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდა. ოფიციალური ვიზიტის დეტალებზე ჩვენ მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ. საქართველოში ბუნებრივი აირის გაჟონვის შედეგად გამოწვეული აფეთქებები და ადამიანობის სიკვდილიანობა ბოლო წლებში სერიოზულ პრობლემად იქცა, თუმცა ძნელია გაუმკლავდა საფრთხეს, რომელსაც ვერც ხედავ და ხშირ შემთხვევაში ვერც სუნს გრძნობ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკისა და ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტის დეკანი ბატონი გია არაბიძე, რომელიც ბევრ საინტერესო რჩევას მოგცემს. ოჯახში ძიძის ფუნქცია უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება, თუმცა გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს ის, თუ როგორ უნდა შევარჩიოთ სანდო და კვალიფიციური აღმზრდელი ჩვენი შვილებისთვის. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ უფრო ვრცლად გადაცემის მეორე ნაწილში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, შემოგვიერთდება ფსიქოლოგი თეონა ნაჭყებია. დილისის კამერული მუსიკის ფესტივალი 1 ნოემბრიდან იწყება, რომელიც წელს უკვე მე-14-ით ჩატარდება. საერთაშორისო ღონისძიების შესახებ უფრო ვრცლად ჩვენი სტუმარი ისაუბრებს ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი საქართველოს მუსიკალური საზოგადოების თავმჯდომარე ქალბატონი მანანა ახმეტელი. ასეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი. ახლა მოდი ერთად ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ როგორ ამინს გვირდებიან დღეს თბილისში და მთელ საქართველოში სინოპტიკოსები. დავბრუნდით სტუმართან ერთად კიდევ ერთხელ მადლობა მოგესალმებით რომ ჩვენთან ერთად ხართ გვიხარია წარმოგიდგენთ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელს დეკანოზ არჩილ ხაჩიძეს დილამშვიდობისა მომარჩ. დილამშვიდობისა.
რამდენიმე წამის წუთის წინ როცა მივესალმეთ მაყურებელს უთხარით რომ ჩრდილოეთ ამერიკის ქართული ეპარქიის დაარსების 10 წლის თავთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქოს დელეგაცია ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და სწორედ ამ ვიზიტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. საინტერესოა რა შემადგენლობით იყო წარმოდგენილი საქართველოს საპატრიარქო და რამდენ ხანს გაგრძელდა ეს ვიზიტი, შემდეგ უფრო ვრცლად შეგვიძლია შედეგებზე და მის შინაარსების საუბროთ ამ ვიზიტის მიზანზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებლებს. ვიზიტი იყო ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და ვიზიტის მიზეზი, უმთავრესი მიზეზი, რა თქმა უნდა, იყო ის, რომ ჩრდილოეთ ამერიკის და კანადის სრულსახელსთო ვეტყვით ეპარქიას შეუსრულდა 10 წელიწადი დაარსებიდან, რაც თავისთავად მრგვალი თარიღი იყო, ღირდა აღნიშვნად, მით უმეტეს რომ ეპარქია უკვე საკმაოდ გაფართოვდა 22 აქტიური სამრევლოა, 16 ანსამბლი აქვს ჩამოყალიბებული ჩვენს თანამემამულეებს იქ, სადაც ცდილობენ რომ არ დაკარგონ ქართული სული და უამრავი სხვა თემა, რაზეც კიდევ შეგვეძლება ჩვენ ვისაუბროთ. და ამ მოვლენასთან დაკავშირებით იქნა წარგზავნილი მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით დელეგაცია. დელეგაციის შემადგენლობაში რამოდენიმე მღვდელმთავარი იყო, დელეგაციას მისი მაღალყოლა უსამართლოესობა მიტროპოლიტი შიო ხელმძღვანელობდა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე. მის გარდა იყო საგარეო ურთიერთობების განყოფილების ხელმძღვანელი მიტროპოლიტი გერასიმე, მიტროპოლიტი თეოდორე, მიტროპოლიტი ანტონი, მეუფე სიმეონი, მეუფე ვახტანგელი პარტელიანი, მეუფე დოსთე დასავლეთ ევროპის ეპარქიიდან, ბელგიის ეპარქიიდან იყო ჩასული და დელეგაციის შემადგენლობაში ასევე იყვნენ დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, რომელიც საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელია და ასევე იყო დეკანოზი მიქაელ ფოფხაძე, რომელიც ასევე წარმოადგენდა ჩვენს ეკლესიას და ამ ვიზიტის თქვათ წევრებს შორის შედიოდა. რუსტომ, ამ პერიოდის განმავლობაში, როგორც ვიცით, მამარჩილ არაერთი ტაძარი მოილოცა ქართულმა დელეგაციამ. ტაძარი და სამრევლო ფაქტობრივად იქ 18-დან 25 რიცხვამდე გაგრძელდა ერთკვირიანი ვიზიტი იყო, რა თქმა უნდა, უმთავრესი მიზეზი ახლა იყო ის, რომ ეპარქია გახდა 10 წლის და ეს იყო უპირველესი მიზეზი, რა თქმა უნდა, სადაც იქნებიან ჩვენი თანამემამულეები, ჩვენი თანამორწმუნეები, საქართველოს ეკლესიას, როგორც მათზე პასუხისმგებელს, ყოველთვის ექნება ვალდებულება, რომ თუ ყოველდღიურ რეჟიმში არ არის საშუალებასაც გასაგებია რომ ცხოვრება არ იძლევა, აი ამ პერიოდულობით მაინც უშუალოდ საქართველოსთან კონდეს ურთიერთობა ამ ხალხთან, ჩვენ შვილებთან და ღმერთმა ინებოს რომ ეს დიასპორული ნაწილი ჩვენი ხალხისა იყოს ასევე ძლიერი და გამართული და ღმერთმა ინებოს რომ ეს კონტაქტები და ურთიერთობები არავითარ შემთხვევაში არ დაირღვეს, არ შეწყდეს და მშვიდობით შეძლოს ყველამ საკუთარ სამშობლოში, ოჯახში და კერაზე დაბრუნება, ვისაც რა თქმა უნდა ამის სურვილი ექნება. მე არ მინდა რამის შემიშალოს, ამიტომ მოვიშველიებ ჩანაწერს. დელეგაციის წევრები, როგორც ვთქვით, შეხვდნენ კავკასიისა და აღმოსავლეთ ევროპის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილეს ჯორჯ კენტს და ასევე ცალკე შეხვედრა გაიმართა სემ ბრაუნბეკთან, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების საგანგებო დავალებათა ელჩი, გასაგები რომ იყოს ჩვენი ტელემაყურებლებისთვის. თუ იცით მნიშვნელოვან პირებთან შეხვედრის დროს, რაზე იყო საუბარი, თქვათ აი რა სამომავლო გეგმები დაისახა, ამ დეტალებზე კარგი იქნება რომ ვესაუბროთ, თუ ხართ რა თქმა უნდა საქმის კურსში. სემუელ ბრაუნბეკი, რომელთანაც შეხვედრა გაიმართა, არ არის უბრალოდ საგანგებო დავალებათა ელჩი, მას აქვს პირდაპირ ასე ვთქვათ სეგმენტი, როგორც ელჩს, რელიგიის თავისუფლების საკითხები მსოფლიოში, საერთაშორისო ელჩია იგი ამერიკისა. ბატონ ჯორჯ კენტის, როგორც უკვე ბრძანეთ და აღნიშნეთ, არის სახელმწიფო მდივნის, ანუ ჩვენს ენაზე საგარეო საქმეთა მინისტრის მეორე მოადგილე, რომელსაც უშუალოდ აღმოსავლეთ ევროპა და აზიის რეგიონი ეხება. ამიტომაც უმთავრესი რაც იყო ასე ვთქვათ ამ დაგვარი დიპლომატიური შეხვედრებისას ჩვენი დელეგაციის მიზანი ეს იყო რომ მოხერხდეს წლების შემდგომ თუნდაც რაც თითქოს და ურთიერთობები არსებობს მოხერხდეს პირდაპირ ურთიერთობების ჩამოყალიბება ამერიკის ხელისუფლებასთან რომელიც არის საქართველოს უმთავრესი საერთაშორისო პარტნიორი როგორც პოლიტიკურ ასპარეზზე კარგად მოგხსენებათ კარგად დაემთხვა ეს მოვლენა იმასაც რომ მოხდა და ძალიან დიდი მადლობელია რა თქმა უნდა ყველა იმ
მხარდაჭერის აქტისა, რომელიც კონგრესმენებმა მიიღეს სულ რამოდენიმე დღის წინ საქართველოსთან მიმართებაში და როგორ აგრძელებს მტკიცე მხარდაჭერას ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება საქართველოსი მისი ყველა ასპექტით, იქ ეკონომიკური იქნება, პოლიტიკური იქნება თუ სხვა მხრივ და ეს რა თქმა უნდა სასიხარულოა, როცა პარტნიორობა რაღაც ჯანმრთელად და უცვლელად გრძელდება და ამ ვიზიტის მიზანი, როგორც უკვე ამ შეხვედრების მიზანი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ის იყო, რომ როგორღაც მოხერხდეს უშუალო ურთიერთობის პირდაპირი, ანუ არა მესამე, მეოთხე შუამავლების გარეშე ურთიერთობა, არამედ პირდაპირი ურთიერთობა და ბატონ ჯორჯ კენტი 2-3 კვირაში თავად ეწვევა საქართველოს და ეს იყო ერთგვარად მოსამზადებელი შეხვედრა ამ შემდგომი შეხვედრისთვის, იმისათვის, რომ ის ანგარიშები თუნდაც რომელიც კეთდება სახელმწიფო უნიის თუ ამერიკის შეერთებული შტატების მთლიანად ხელისუფლების წინაშე იყოს არა სამწუხაროდ როგორც ზოგჯერ მოხდა ხოლმე დამახინჯებული, არამედ იყოს უშუალოდ პირველ წყაროდან მიღებული. შუამავლის გარეშე ამას გულისხმობთ. შუამავლის გარეშე ჩვენ რა თქმა უნდა არავის ჩართულობაზე უარს არ ვამბობთ, მაგრამ რა თქმა უნდა ყოველთვის არასასიამოვნოა როდესაც პირდაპირ ურთიერთობის გარეშე კეთდება რიგი დასკვნები, რომლებიც ხშირად სიმართლეს არ შეეფერება ხოლმე. ანუ მანამდე ხაზი რომ გაუშვათ და უფრო გასაგები იყოს ტელემაყურებლებისთვის, მსგავსი ტიპის ურთიერთობა არ არსებობდა, ხო? მხოლოდ შუამავლების საშუალებით. პირდაპირ ამდაგვარი ურთიერთობა სამწუხაროდ არ ხერხდებოდა, ხერხდებოდა ხოლმე მხოლოდ რაღაცა ირიბი ურთიერთობები, რომ ვთქვათ სხვადასხვა ინფორმაციის სახით წერილობითაც იშვიათად ეს იყო ვთქვათ მხოლოდ რაღაც დიპლომატიურ თემასთან დაკავშირებით, როდესაც გადაიკვეთებოდა ვთქვათ საქართველოს საპატრიარქო და ამერიკის ხელისუფლების საელჩოს წარმომადგენელი და ასე შემდეგ. პირდაპირ ესეთი ურთიერთობა, საინფორმაციო გაცვლა-გამოცვლის ფორმატი არ არსებობდა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი რაც დაიგეგმა განხორციელდება. მამარჩილ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პირდაპირ ურთიერთობები მაშინ, როდესაც შორიდან დანახული ყოველთვის ისე არ ჩანს ხოლმე, როგორც რეალურად ხდება. მაგალითად, ჩვენი თანამოქალაქეები, ქართველები, რომლებიც არ ცხოვრობენ საქართველოში, ისინი სხვანაირად აფასებენ ხოლმე ყოველთვის საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, იგივე იმ პროცესებს, რაც ეკლესიაში მიმდინარეობს. აი ამ დროს, როდესაც ასე ვთქვათ, მასპინძელი ჩადის და ის რეალურად უყვება ამბავს, როგორ, რანაირად, რა ხდება, რატომ ხდება, ექნებოდათ მათ ალბათ კითხვები არა მხოლოდ ჩვეულებრივ სამრევლოებს, არამედ თვითონ სასულიერო პირებსაც მათაც აქვთ რაღაც კითხვები. რამდენად მნიშვნელოვანია აი ასეთ დროს, როცა ქვეყანაში და ეკლესიაში ესეთი მდგომარეობა, ყველასთვის საყურადღებო და საინტერესო, ამ დროს ეკლესიის წარმომადგენლობის ჩვენს თანამოქალაქეებთან ჩასვლა საზღვარგარეთ და მათთვის რეალური ამბის მოყოლა. მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა სწორად გამიგეთ არათუ ეკლესიის მაღალი იერარქია, არათუ სახელმწიფოს წარმომადგენელი, არამედ ისე რომ ვიღაცა ჩადის ახლა ჩვენიანი, ტყემალს რო ჩაიტანს, ის უხარიათ და აბა რა ხდება ჩვენთან, როგორ ხდება ჩვენთან, მიმინო შეიძლება გავახსენდეს, ხიდი თუ აშენდა ქუთაისში, ტელეფონით რო კითხულობს, თქვათ, ის ოდესღაც წასული ებრაელი, ასე რომ ეს რა თქმა უნდა ნებისმიერი ჩვენგანი თანხმდებით იმაზე, რომ უშუალო ურთიერთობა არის ნორმალური ურთიერთობა. ესაა ურთიერთპატივისცემა თუნდაც და უამრავი ეჭვისგან, უამრავი სიცრუისაგან თავის დაღწევის საშუალება. რომ არ მოხდეს ის, რომ აი ბოლო-ბოლო ადამიანად რატომ არ მელაპარაკება. ხო, ეს არაა მარტო ჩვენზე საუბარი, მათზეცაა საუბარი და თქვენ წეღან რომ აი ძალიან კარგი იქნება რომ ჩვენგან მიიღებენ უშუალო ინფორმაციას, იმიტომ რომ შორიდან რაღაცა შეიძლება ჩანდეს სხვანაირად. რაღაცა შეიძლება ახლოდანაც სხვანაირად ჩანდეს და ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია რომ მათგან გავიგოთ რაღაცა, რომ იქნებ მათი ხედვა რაღაცით ძალიან სასარგებლოა იმ კუთხითაა რაღაცა დანახული, რომელიც მთლიანობაში იქნება ჩვენთვის სასარგებლო. თითოეული ჩვენი მოქალაქის და თანამემამულის ხმა, რა თქმა უნდა იყოს მნიშვნელოვანი და უნდა იყოს გათვალისწინებული. კეთილი. რამდენად მნიშვნელოვანია ისიც, რომ და თუ იყო საინტერესოა ამ თემებზე საუბარი, ხშირად ისმის ხოლმე კრიტიკა მრევლის გარკვეული ნაწილისადმი, მათი განათლებულობის ხარისხთან დაკავშირებით, ბევრი ფიქრობს, რომ სასურველია ერთმორწმუნე ქვეყნებთან ურთიერთობა, ასე შორს არის ამერიკა, ასევე ძალიან ცუდი პირდაპირ ვიტყოდი, წარმოდგენები აქვთ დასავლეთზე,
ღირებულებებზე და ასე შემდეგ. რამდენად საჭიროა თქვათ ამ კუთხითაც მუშაობა, რომ რაღაცა საპირისპიროდ განათლება, ხო? თქმა უნდა, საპირისპიროდ რუსული პროპაგანდისა მოხდეს, ასე ვთქვათ, მრევლის განათლებაც ამ კუთხით, რომ რაღაცა ჯოჯოხეთად არ წარმოედგინოთ იგივე ამერიკა და ამ შემთხვევაში ალბათ მარტო მრევლს არ ეხება ეს, მარტო მრევლს არ ეხება, მთლიანობაში ეხება ალბათ ჩვენ საზოგადოებას, რომელზეც გასაგებია, რომ უკანასკნელი 2-3 საუკუნის განმავლობაში უდიდესი, თქვათ, სამუშაო აქვს ჩატარებული ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელს. და სამწუხაროდ და ამიტომ მას დიდი საფუძველი აქვს ამ თვალსაზრისით შექმნილი და ჩვენ რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ ყოველთვის ვცდილობდით და ვცდილობთ რომ როგორღაც თავი დავაღწიოთ ამ ყველაფერს, თავი დავაღწიოთ ნორმალურად, ღირსეულად, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით რომ თუ რამე ვალს გვადებენ და გვაყვედრებენ, თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენი უკანასკნელი დამპყრობლები ჩრდილოეთ მეზობლებს გულისხმობ, ჩვენ ეს ვალი ყველაფერი გასტუმრებული გვაქვს. ჩვენი სისხლით, ჩვენი ოფლით, ჩვენი შრომით, ქართველებს, ჩვენი თავდადებით, მონაწილეობით ყველა ბრძოლაში, ყველა საქმეში, რაც კი ვთქვათ, რუსეთის სახელმწიფოს განუხორციელებია და ჩვენ ასე ვთქვათ, ის თუ რამე ვალს გვადებენ, რომ მათ მიერ გადავრჩით, ჯერ ეს საერთოდ საკითხავია, როგორ მათ მიერ გადავრჩით თუ არა და მათ ხელში რა დღე გავიარეთ, ამასთან ერთად ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ თუ რამე იყო დავალდებულება ნამდვილად ყველაფერი გადავიხადეთ და ვართ თავისუფალი და როგორღაც ყველამ უნდა მოგვცეს საშუალება იმისა, რომ საქართველოს და ქართულმა ხალხმა თვითონ გააკეთოს არჩევანი რა გვინდა, როგორ გვინდა, რა ღირებულებებისკენ მივდივართ და ბოლო-ბოლო საუკუნოვანი და ათასწლოვანი არჩევანია საქართველოსი, რომ ჩვენ ვიყოთ ქრისტიანული სამყაროს ნაწილი და ეს ქრისტიანული სამყარო არის სწორედ ევროპული სამყარო და ეს არის დასავლური ღირებულებები, რასაც დღეს ეწოდება, რომლებიც პირდაპირ თავის საფუძველში ხაზგასმით არის, ვთქვათ, დადებული, რომ ეს არის ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული ღირებულებები და სწორედ ამიტომ არის უშუალო ურთიერთობები აუცილებელი, რომ ჩვენთან დამახინჯებულად არ მოხდეს ამ ყველაფრის ინტერპრეტირება და არ წარმოჩნდეს, რომ რაღაც ვთქვათ, ნაბანწყალს ბავშვი გადააყოლესო, რო ითქმის, აი რაღაც მსგავსი არ დაგვემართოს, რომ რა გასაგებია, ყველგან შეიძლება არსებობდეს რაღაცა ჩვენთვის უცხო და ეს ამაში არაფერი არაბუნებრივი არ არის, არა თუ შორს, არამედ აქვე ჩვენ სამეზობლოში, აი თქვა ჩამოთვალოთ რუსეთი, თურქეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, ну გასაგებია რომ უშუალო უახლოესი მეზობლები ვართ, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული ხშირ შემთხვევაში მენტალიტეტით, ურთიერთობების წესით, ოჯახური ურთიერთობებით და ამ შემდეგ ასე რომ იმაში არაბუნებრივი არაფერი არ არის, რომ სადღაც ჩვენგან განსხვავებული ადამიანები ცხოვრობენ, მაგრამ ჩვენ სათბურის პირობებში ვერ ვიცხოვრებთ, ჩვენ ვერ ჩავიკეტებით და არ უნდა დაგვავიწყდეს რომ საქართველოს ყველაზე დიდი აქ ალბათ სოფლიოში გამოცდილება ბილინგური, ანუ ორკეცი კულტურისა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ყოველთვის მდებარეობდით ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე და ჩვენ ყოველთვის ვახდენდით შეთავსებას, როგორც აღმოსავლური, ისე დასავლური თქვა ტენდენციებისას და ისეთ პრიზმაში გარდავტეხდით ხოლმე ამ ყველაფერს, რომ უნიკალურ კულტურას ვქნიდით, რაც დღემდე აოცებს როგორც დასავლეთს, ისე აღმოსავლეთს, იმიტომ რომ არც ერთი, არც მეორეა ესაა უკვე ქართული, რამაც ორივე მხარის ძალიან ნორმალური სინთეზირება შეძლოს, რომ ჩვენ არავის არ უნდა დავემალოთ და რაღაც თავისთავად რა გვაქვს დასამალი პირიქით ბოლო-ბოლო მტერიც რომ იყოს ვიღაცა მით უმეტეს უნდა იყო ახლოს რომ გარიგო ვინ არის რა არის და როგორია და არ ვთვლით ჩვენ მტრად იმ ხალხს ვინც უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ უმთავრესი დამხმარეები როგორც ჰუმანიტარული ისე სოციალური ისე სახელმწიფო მშენებლობის თვალსაზრისით არიან უმთავრესი პარტნიორები და დამხმარეები ჩვენი აქედან გამომდინარე უმადურობა იქნება ჩვენი მხრიდან რომ ამ ხალხთან არ ვიქონიოთ ურთიერთობა არ ვიქონიოთ პირდაპირ ურთიერთობა და არ ვიყოთ ჩართული იმ ყველაფრის კარგად გააზრებაში, რასაც ისინი გვთავაზობენ, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება მართლა ძალიან მოსაწონია და უფრო საჩქაროა და რაღაც შეიძლება მართლა მეუღებელია და დროზე უნდა გავერკვეთ ამ ყველაფერში. ხოლო რაც შეეხება ну თქვათ ჭდილოურ გავლენებს, გავლენა სადაურიც არ უნდა იყოს, არაა სასიამოვნო. ჩვენ უნდა გავიზარდოთ და შევქმნათ დამოუკიდებელი თვითშეფასების სისტემა, ესა აუცილებელი. თუ გავლენებზე ვისაუბრობთ, იგივე არც ამერიკისგან არ არის თქვათ მისაღები რაღაცა გარკვეულ გავლენებში მოქცევა. ხო, ეს სწორად უნდა იქნას გაგებული და
ჩვენი ამოცანა უნდა განვახორციელოთ რეალურად ნებისმიერ საქართველოს ისტორიას თუ გადავხედავთ ძალიან ისტორიულ პარტნიორთან ერთმონაკვეთს გავიხსენებთ, საერთოდ ჩვენ არავის გავლენის ქვეშ არ ვყოფილიყო. არა, ალბათ ვერც საქართველოს ისტორიაში და ვერც ვერავის ისტორიაში ვერ გავიხსენებთ იმას, რომ იგი არავის გავლენის ქვეშ არ ყოფილა. თავად ამერიკაა ვიღაცების გავლენის ქვეშ, თავად რუსეთია ვიღაცების. თუმცა გავლენასაც გააჩნია. გავლენასაც გააჩნია, რომელი მეტს ახდენს. ამიტომაც ამ მხრივ რაღაცა გავლენას ჩვენ ყოველთვის მოვახდენთ ერთმანეთზე, მაგრამ ეს უნდა იყოს არა ზეგავლენა, მოდი ესე ვთქვათ, არა პირადი ასე ვთქვათ თვითშეფასების და ღირსების წართმევა, ესეთი კოლონიალიზმი, როდესაც ადამიანი თავის თავზე უნდა ფიქრობდეს ისე როგორც შენ გინდა, შენი სამშობლო ისე უნდა გიყვარდეს როგორც სხვას უნდა, არამედ ისე როგორც შენ გინდა, როგორც შენთვის საჭიროდ და ამის შემდგომ შეიძლება მხოლოდ სხვებთან თანასწორი და ღირსეული ურთიერთობა. მამარ თუ რავით, პირადად ჩემი აზრია ეს სუბიექტური. მე ვფიქრობ, რომ სასულიერო პირები ახლა რაღაც მოღვაწეობის ახალ ფაზაში გადადიან. ნუ, კარგი იქნებოდა ესე ყოფილიყო, რომ აი ეს ჩვენი წარმოდგენები, რომ თითქოს გგონია, რომ რუსეთი მეგობარია და ამერიკა ბოროტების ჰავანია, რომ გგონია, რომ თითქოს საქართველოს ეკლესიას რუსეთისკენ მივყავართ და არა ევროპისგან და ნუ მოკლედ სხვადასხვანაირი წარმოდგენები. ბოლო-ბოლო დაირღვეს, ისევ სასულიერო პირების მხრიდან მოხდეს ამ ყველაფრის ახსნა, განმარტება და საზოგადოებას, რომელიც ფიქრობს, რომ სასულიერო პირები გვეხაჩებიან რუსეთისკენ, იგივე სასულიერო პირებმა ახსნან, არ აქვს მნიშვნელობა ეს ამბიონიდან იქნება თუ სატელევიზიო სივრციდან ახსნან. და ამას აქვს ძალა, როცა ისინი ამბიონიდან საუბრობენ? ხო, ამის გამოცდილებაც გვაქვს. ახსნან რეალურად როგორია მათი პოზიცია. რომ ერთსულოვნება ჯერ იყოს ეკლესიაში, საქართველოში და შემდეგ ავიტანოთ უკვე საზღვრებს მიყვა. ხო, აი მეც დავამატებდი რუსთანის ლოგიკას თუ გავყვებით მიბიძგე შეკითხვისკენ, ანუ ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ აი ეს არის საქართველოს ეკლესიის გაცხადებული ერთსულოვანი პოზიცია, ასეთ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობისა, რადგან ვახსენეთ ამბიონი, თქვა ღიად ვისაუბროთ, ხშირად სწორედ ამბიონიდან ხდება ხოლმე და ვისმენთ ჩვენ ესეთ აზრებს, როგორიც არის, თქვათ, იგივე ერთმორწმუნე რუსეთთან ურთიერთობაზე, თქვათ, ეს ჯობია, ამერიკა უნდა დავგმოთ, ევროპა გახსნილია და ასე შემდეგ. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, ვიმეორებ კიდევ ერთხელ, ამ კუთხით მრევლზე წარმოდგენის შეცვლა სასიკეთო კუთხით. სრული შეკითხვა დავსვით? ადვილად პასუხგასაცემი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ეს არის დაასმელი კითხვა ნამდვილად. ეს არის, მოდით დავარქვათ თავის სახელი სამუშაო პროცესი, როდესაც ყველა ფიქრობს, ყველა მსჯელობს და სწორედ ამისთვის არის თუნდაც სინოდში 40-ზე მეტი მუდამთავარი, რომ ესეთი ავტომატურად რომ ერთი აზრი კონდეს ყველას, მაშინ აღარ იქნებოდა ამდენი ადამიანი საჭირო, იქნებოდა მხოლოდ ერთი ადამიანი. არა, ესაა მსჯელობა, ესაა აზრთა გაცვლა-გამოცვლა და ესაა უფლება, რომ ყველას უნდა კონდეს თავისი აზრი და თავისი დამოკიდებულება და ყველამ რაღაცა უკეთესი იფიქროს იმ საერთო მიზნისათვის, ისევ ის ცნობილი ბიბლიური ამბავი მახსენდება ხოლმე ყოველთვის კავკასიურ ცარცის წრეში, რომ ბავშვს ვერ იყოფს ორი დედა და ვერ დგინდება მათი დედობის დადგენა და ერთ-ერთი მხარე ბავშვი უნდა გაჭრან და დედა ერთ-ერთი ამბობს, რომ ოღონდ ბავშვი ცოცხალი დარჩეს და დარჩეს მაგ ქალთან, მეორე ამბობს, ჩემი წილიშვილი გამატანეთ. და ნუ ყველა ხვდება, რომ ნამდვილი დედა არის ის, რომელმაც რაღაცა დათმო. რომ ოღონდ ბავშვი, ვინც იფიქრა ბავშვზე, ვინც იფიქრა იმაზე, რომ ოღონდ ეს გადარჩეს. და არა ის, რომ ჩემი წილიშვილი გამატანეთ, დავმარხავ და ვიტირებ. ნუ ეს ბავშვი დავუშვათ ახლა არის ჩვენი ქვეყანა. ეს ბავშვი ვართ ჩვენი ხალხი ვართ. ჩვენი საზოგადოება. ეს მოვლენები, რაც ბოლო ხანებში ვითარდება, ეს ძალიან აი საინტერესო კითხვაა დასასმელი მართლა, ვის აწყობდა ასე გაბუქება, ასეთი დარტყმები, ეს რა არის, ეცეთ ზოგი თვლის, რომ ეს მხოლოდ საპატრიარქოს ეხება, მხოლოდ მეუფე თქვა ჩიოს ეხება, როგორც ამ უკანასკნელი დელეგაციის ხელმძღვანელს. მე პირადად ვიტყვი, რომ მთლიან საზოგადოებას, მთელ ხალხს ეხება. თითოეულ რიგით სასულიერო პირს ეხება, ვიც უშუალოდ ჩართულია. საბოლოო ჯამში მთელ ქვეყანას და თითოეულ ჩვენს ურთიერთობაში. კი გვეხება, იმიტომ რომ ეს არის ის მოვლენა, რომ არავის არ უნდა ჩვენ გავხდეთ მართლა თავისუფლები, ჩვენ გავხდეთ რეალური მოთამაშეები, იმიტომ რომ და ჩვენ გქონდეს საკუთარი ხმა. გარდა, რა თქმა უნდა, იმ ნორმალური ქვეყნებისა და საზოგადოებისა, რომლებსაც არ აწუხებთ მსგავსი კომპლექსი, რომ ახალი დამოუკიდებელი ადამიანი, ასე ვთქვათ, ქვეყანა, საზოგადოება მათთვის იქნება აუტანელი. ამიტომაც ჩვენ ეს გვინდა ნებისმიერ
ფასად, ვთქვათ, როგორი უხერხული სათქმელიც არ უნდა იყოს, ჩვენ გვინდა ვიყოთ დამოუკიდებლები, ჩვენ გვინდა ვიყოთ ავტოკეფალურები, ჩვენ გვინდა ვაწარმოოთ დამოუკიდებელი პოლიტიკა, ოღონდ ეს დამოუკიდებელი არა თავაშებული და არა ყველასთან შეუთანხმებელი, არამედ სწორედ დაბალანსებული პოლიტიკა, როგორც რელიგიური, ისე საზოგადოებრივი, ისე სახელმწიფოებრივი, რომელიც იქნება მთლიანად გათვლილი ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მრევლის, ჩვენი ადამიანების კეთილდღეობაზე, შემწყნარებლობაზე, ურთიერთგაგებაზე და განათლებაზე, კრიტიკულ აზროვნებაზე, რომელიც სწორედ ასეთ თავისუფალ საზოგადოებას აკავშირებს. წევრისათვის იმ პირობების შექმნაზე, როდესაც ისინი შეძლებენ საკუთარი ნიჭებისა და უნარების მაქსიმალურად გამოვლინებას ამ ცხოვრებაში. ესეთი ფრაზა ეწერა ხოლმე ადრე ყველა, ვთქვათ, განათლების დოკუმენტში და ასე შემდეგ, რომ თავარია ხელი შეეწყოს ადამიანის ნიჭების გამოვლინებას და საზოგადოებისათვის სასიკეთოდ გამოყენებას. და ეს ნიჭი არ გარბოდეს ამ ქვეყნიდან. ხო, აი ამისათვის ჩვენ რა თქმა უნდა დავიწყოთ იმ ხალხის დაფასებით, ვინც არის დამოუკიდებელი, ვინც არის თავისუფალი, ვინც არის გონიერი და ვისაც შეუძლია რომ თავისი ნიჭი არა მხოლოდ თვითონ მოიხმაროს ეგოისტურად, არამედ მოახმაროს საერთო სიკეთეს. აი ესეთი ადამიანები მართლა ხელის გულზეა სატარებელი და აი თვალისჩინივით მოსაფრთხილებელი. და ალბათ ამის გამოვლენაც იყო ერთ-ერთი, რომ დელეგაცია სტუმრობდა ამერიკის შეერთებულ შტატებს და იქვე ადგილზევე გაეცნო ალბათ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე შორეული ეპარქიაც არის ჩვენი ხო ახლა ოკეანის იქით მდებარეობს, ახლა ევროპის ეპარქიებთან მეტნაკლებად უფრო ადვილია ურთიერთობაც, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით უვიზო რეჟიმი გვაქვს ჩვენ უკვე მადლობა ღმერთს ევროპის ქვეყნებთან. თუმცა სიშორეში ხშირად უფრო დიდი სიახლოვეა ხოლმე. შეიძლება ესეც იყოს, შეიძლება, მაგრამ მაინც იშორე თავისას შვება. ვთქვათ, ევროპაში წასული ადამიანები თუ ახერხებენ თითქმის ყოველწლიურად დაბრუნდნენ სახლში და მოინახულონ თავიანთ შინაურები, ამერიკაში წასული ჩვენი თანამოქალაქეები ხშირად 10, 12, 15 წლის განმავლობაში არ არიან სახლში ნამყოფები და მხოლოდ Skype-ით და შემდეგ ურთიერთობენ. ამიტომაც ეს ძალიან მოსაფრთხილებელია, რა თქმა უნდა და დავფიქრდეთ ჩვენ იმაზე, მართლა რატო ხდება ასე ზოგიერთების მხრიდან გაღიზიანება, რომ ჩვენ არ ვკარგავთ ჩვენ თანამოქალაქეებს, მით უმეტეს იმ დემოგრაფიულ ფონზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას სამწუხაროდ აქვს, ჩვენ თვითონ ჩვენიანს ვაკითხავთ, ასე ვთქვათ, სადაც არის და უქმნით იმ სულს, იმ განწყობას, რომ მათ შეძლონ ერთ დღეს ნამდვილად სახლში დაბრუნება და რაღაც ისეთი გამოცვლილი არ დახვდეთ ყველაფერი, რომ აქაც უცხოთი აქაც უცხოთი ღმერთმაგნას უკეთესობისკენ შევიცვალოთ, მაგრამ ისე არა რომ ადამიანებმა ვეღარ გვიცნონ და აი ამ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, ყოველთვის მტრული ძალა არ მოიწონებს და შეეწინააღმდეგება და შეეცდება, რომ ეს სწორად დასმული აქცენტები, თუნდაც საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მხრიდან, რომ ჩვენ ვართ თავისუფლები, ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ერთი-ერთზე ურთიერთობა ყველასთან, არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიცავთ და ღვთისმსწავლობით დავიცავთ იმ მართლმადიდებელ სწავლებას და სულისკვეთებას, რომლითაც ჩვენ უკავშირდებით ერთიან მართლმადიდებლურ სივრცეს, ყველა დანარჩენ მართლმადიდებელ ეკლესიას, ეს, რა თქმა უნდა, არ არის შეიძლება მოსაწონი და კითხვა გასაცემი რატო ხდება ხოლმე ასე ცუდად ამ ყველაფრის უტრირება შეიძლება ითქვას და ინტერპრეტირება. მართლა, გამომდინარე იქიდან, რომ კმაყოფილები დაბრუნდნენ დელეგაციის წევრები, იგეგმება თუ არა ახლო მომავალში აი ესეთი ვიზიტების გახშირება? არა კონკრეტულად ამერიკაში, არამედ ზოგადად საზღვრებს მიღმა. საზღვრებს მიღმა მეტნაკლებად ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლობა ჩადის ხოლმე ყველგან, ღებულობს ხოლმე მონაწილეობას სხვა საერთაშორისო ფორუმებში თუ შეხვედრებში, თუმცა ამ რანგის შეხვედრა მართლა კარგახანია არ გამართულა და ასეთი წარმომადგენლობითი შეხვედრა ნახოთ როგორც იქნება საშუალებები, როგორც იქნება ქვეყანა, როგორც იქნება ხალხი. კეთილი, აღარ დაგვრჩა ბევრი და თუ გნებავთ აი შედეგზე, ვთქვათ, გააკეთოთ რაღაცა ერთგვარი რეზიუმე ამ ვიზიტისა, აი რას ელით პირადად თქვენ, ვთქვათ, როგორც რიგითი სასულიერო პირი ამ ასეთი ურთიერთობისგან. მეტ ინფორმაციულობას ალბათ, მეტ ცოდნას იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ისმება ხოლმე ჩვენი ხალხის და საზოგადოების წინაშე. ველით იმ დადებითი ღირებულებების კაფეოდ, ვთქვათ, და დაფუძნებას, რომლის
შემოტანის სურვილიც ჩვენმა მოსახლეობამ რამოდენიმეჯერ დააფიქსირა მათ შორის არჩევნებზეც. ველით ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ხარისხის გაზრდას, რომ ჩვენი მოქალაქეები წარამარა არ იყვნენ ვიღაცების თავდასხმის და გატაცების მსხვერპლი და ძალიან გვინდა რომ ეს ჩვენი მოუშუშებელი ჭრილობები ამერიკაში საუბარი შეეხო ამ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან ჩვენს მიტაცებულ ტერიტორიებს, მათ შორის სამაჩაბლოსა და აფხაზეთს და საუბარი შეეხო იქ დარჩენილი ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობას, რაც ისედაც კარგად იციან იქ დეპარტამენტში, მაგრამ არ არსებობს არც ერთი შეხვედრა მისი უწმინდესობის კურთხევით, რომელიც კი გაიმართება და სადაც საქართველოს ეკლესიის დელეგაცია იქნება წარმოდგენილი, რომ მსგავს საკითხს არ შევეხოთ და აი ეს საკითხები ღმერთმა ქნას, რომ მშვიდობით გადაწყდეს და დასრულდეს და აწი შედეგები აწი უნდა გამოჩნდეს, იმიტომ რომ ეხლა გაიმართა ეს შედეგი და ეს შეხვედრა დაიგეგმა მომდევნო შეხვედრები და ვნახოთ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობები. მადლობა. რის საშუალებას მოგცემენ. სიტყვა მშვიდობა ახსენეთ და ჩაგეჭირებით. ყოველთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ახლა ალბათ განსაკუთრებით. მადლობა, მშვიდობას გისურვებთ თქვენს და ჩვენს ტელემაყურებლებსაც. შევახსენოთ მათ, რომ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საქართველოს საპატრიარქოს დელეგაციის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში საუბრობდით. საქართველოს 9 საათი შესრულდა გიორგი, რაც იმის მანიშნებელია, რომ ერთსულოვნების ეთერში ახლა 9 საათიანი ლოცვის დროა, დაგველოდეთ მომდევნო სტუმრებით მალე დაგებრუნდებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო.
იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. გრძელდება გადაცემა და დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკისა და ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტის დეკანი ბატონი გია არაბიძე შემოგვერთდა დილომშვიდობისა. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო და ისეთ საინტერესო და საჭირო თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ალბათ არ გვაწყენს თვითონ ჩვენთაგანს რომ მოვისმინოთ. და ყველა ჩვენგანს აწუხებს პრინციპში. აწუხებს, ხო, სამწუხაროდ გუშინ ღამით ისევ მოხდა თეოდორე მღვდლის ქუჩაზე გაზის გაჟონვის შედეგად აფეთქება და ამან უკვე ისეთი სისტემატური სახე მიიღო, რომ ფაქტურად დღე არ გადის, რომ არ გავიგოთ, რომ ვიღაცას მსგავსი პრობლემა შეექმნა. რასთან გვაქვს საქმე? არის ეს დაუდევრობა თუ მხოლოდ სოციალური პრობლემა, როგორც ამბობენ? ყველაფერთან ერთად, მაგრამ მოდი დიფერენცირება გავაკეთოთ აი ამ პრობლემებისა. კი ბატონო. პირველ რიგში ავიღოთ ჩვენ მომხმარებლებმა პასუხისმგებლობა და ჩვენი პასუხისმგებლობით დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში რაც ჩვენ შემთხვევები ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი არც ცენტრალური მაღალი წლების, არც დაბალი წლების გაზის ქსელი არ არის როყოფილი, მაგრამ არ მახსენდება შემთხვევა ბოლო წლების განმავლობაში, რომ ქსელის, მე მაგ გარექსელზე საუბარი, გაუმართლებით მომხდარ იყოს გარკვეული პრობლემა, თუ არ ჩავთვლით შარშანდელ დიდ სოფელ დიღომში სახში რომ აფეთქდა გაზი, სადაც გაზის გაზიფიცირებული არ იყო. სხვა შემთხვევაში ყველა ვარიანტში აფეთქება ხდება დაუდევრობით ბოლომდე ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველში ჩვენი, ანუ მომხმარებლის გარკვეული ზემოქმედების შედეგად. მოდი ვინაიდან ახალი სიტუაცია, გუშინდელ სიტუაციაზე 2-3 სიტყვა ვთქვათ, იმიტომ რომ
ყველა ცარსახად თანხმდება, ახლა ამას აღარ უნდა უკვე დიდი სპეციალისტობა, არ უნდა დიდი განათლება, რომ თუ რამე აფეთქდა სახში, ეს არის გაზის შედეგად, გაზის დაგროვების შედეგად აფეთქება, იმიტომ რომ ახლა არც ბომბი ჩამოარდნა და არც მოლოტოვის კოქტეილი უსროლია ვინმეს. ეხლა ყველაზე მთავარი პრობლემა დგება ჩვენთვის, რატომ ხდება გაზის დაგროვება, რომ მიზეზი რის შედეგადაც მოხდა გაზის დაგროვება. აი აქ არის უკვე ძალიან საინტერესო ფაქტები. პირველი ფაქტი, აი დაუშვათ 2019 წელს თბილისი ენერგიმა დაახლოებით თუ არ ვცდები 45,000-მდე გაუმართავი ხელსაწყო ამოიღო, მარტო ერთ წელიწადზეა საუბარი. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი მერვე ოჯახს საქართველოში თბილისში გაუმართავი ხელსაწყო გააჩნია. და ყოველი მერვე ოჯახი არის საფრთხის წინაშე. არა, ნუ დავთვლით, ეს არ არის. ყოველი მერვე ოჯახი არ არის, ყველა ოჯახს მინიმუმ 3 მეზობელი ყავს. გადაამარავლეთ ეხლა და ფაქტიურად თითქმის ყველანი ვართ რაღაც გარკვეული პრობლემების ქვეშ. იმიტომ რომ აი ეს აფეთქება არ არის მარტო საკუთარ ოჯახზე მიტანილი ერი, შეზე გარეთში მყოფს ეს რა ჩვენ ნახეთ მაგალითები სამწუხარო მაგალითები. ავთან დილის ქუჩა ბოლო იყო ის საშინელი სიტუაცია მოხდა. აქედან გამომდინარე პირველი რაც არის და აუცილებლად უნდა გაკეთდეს რომ თუ ღმერთმა ქნასა სხვათა შორის ძალიან გააქტიურდა ბოლო დროს თბილისი ენერგი ყველა ბინაში შედიან რამოდენიმეჯერ ჩემთანაც იყო სახში უკვე სპეციალური აქტი დააწერეს შეამოწმეს ნახეს და ასე შემდგომ თუ მოვიდა ვინმე და გაგვაფრთხილა რომ რაღაც გარკვეული პრობლემა გვაქვს ხელსაწყოსთან დაკავშირებით კატეგორიულად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აი ამ ხელსაწყოს ჩართვა და წნევის ქვეშ დაყენება ეს სახიფათო არა მარტო დაუშვათ თქვენი ჯანმრთელობისაც არამედ ჩემთვის თქვენთვის და ასე შემდგომ რაღაცნაირად კანონივით უნდა შემოიღოთ რაღაც უნდა ვთქვათ არ შეიძლება მეორე ვარიანტი გამართული ხელსაწყოები ეხლა გამართული მანქანა შეწყდება ავარია ამიტომ დგება მეორე საკითხი, ექსპლუატაციის საკითხი. შეიძლება გამართული იყოს დანადგარი, არავითარი პრობლემა არ გქონდეს, მაგრამ ჩვენი არასწორი ექსპლუატაციით იგივე პირობები შევქმნათ, რასაც ქმნის გაუმართავი ხელსაწყო. აი ახლა გუშინ მაგალითად ესეც უნდა სპეციალისტმა და რასაკვირველია, მაგრამ აი გუშინდელზე რატო დავიწყე ეს საუბარი? მე ბონებრივია ნახავენ არ არის რთული გამოსაკლები რა მოხდა ეგ. რატომაც ისეთი შტაბეჭილება ხდება, რომ გარკვეული დაუდევრობის გამო მოხდა გაზის დაგროვება და შემდგომ მისი აფეთქება. ახლა რა უნდა იყოს ეს დაუდევრობა, როგორ უნდა მოხდეს დაუდევრობა? ხო, აი რა არის ეს? პირველ რიგში ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ხშირ შემთხვევაში ელემენტარული საკითხია, რომ გაზქურაზე ვადუღებ ჩაის. კი ბატონო. გადმოვიდა წყალი და ჩაი. გაითიშა. ამ დროს შეიძლება მე ვიყო აბაზანაში. ხო, ან აბაზანაში იყოთ, ან და დაუშვათ არც იყოთ აბაზანაში, დაინახეთ რომ გადმოვიდა, გადადგეთ საერთოდ დაგავიწყდათ ყველაფერს, გახვედი სახედა, წახვედი და წახვედი. თუ ეს ბატონი გუშინ სამსახურის შემდგომ მოვიდა და სამსახურის შემდგომ მოხდა აფეთქება, ეს იმას ნიშნავს, რომ მისი სამსახურის ყოფნის პერიოდში იქ მოხდა გაზის დაგროვება. ან რაღაც მოხდა და დარჩა და აი ამის გამო გამოიწვია გასაკეთი უცნაური თვისება, რომ თუ დახურულ სივრცეში ხდება დაგროვება გაზის და ეს კონცენტრაცია დახურულ სივრცეში 5-15%-ია. ელემენტარული ბიზგი ჭირდება ასაფეთქებლად. იქ ტელეფონის ზარი იქნება, შუქის ანთება იქნება. იგივე კარის უდურის ჩამოწევა, ხმამაღალი საუბარი, მნიშვნელობა რა, რაღაც ელემენტარული ბიზგი და უკვე პროცესი იწყება. რასაც ჯამში უნდა გაფრთხილება. ბატონო, თქვენ ახსენეთ, მაპატია გიორგი. თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან გააქტიურდნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც ანუ გაზის წარმომადგენლები და ხშირად ტოვებენ ხოლმე, შეგიმჩნევიათ თქვენს ალბათ სტიკერებს, გააღეს სარკმელი და სამზარეულოშიც ტოვებენ ხოლმე. ანუ ჩვენს ტელემაყურებელს კარგად რომ ავუხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია ჟანგბადის მიწოდება ოთახში, იმიტომ რომ არსებობს ბევრი თავდაცვითი საშუალება, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია საფრთხეები ავიცილოთ, მათ შორის გაზის შეფერილობა და ასე შემდეგ. სამწუხაროა ძალიან რომ სუნი აღარ აქვს ამ გაზს და აქვს მე სხვათა შორის ვერ ვგრძნობ ისეთი მძაფრი სუნი როგორც ჩემს ბავშვობაში ქონდა ხო გეტყვით ორი წუთად მაგასაც დაგავჩერე მიუხედავად ამ ხელა ინფორმაციული კამპანიისა მიუხედავად ჯარიმებისა სამჯერ ერთ და იგივე ოჯახში ჩახსნილი გამათბობელისა თუ წყლის გამაცხელებლისა და ხელახლა ისე ოჯახის მიერ დამონტაჟებულისა აქ უკვე ალბათ ერთმნიშვნელოვნად დაუდევრობასთან გვაქვს საქმე და უპასუხისმგებლობასთან ალბათ ხო მე კი გეთახმებით მიწვიდა დავიწყე უმეტად წილად მომხმარებელი მე უფრო ვარ პასუხისმგებელი იმიტომ რომ კანონშედაც უყურეთ
საკუთარ ბინაში მე ვარ პასუხისმგებელი ჩემი გაზის ხელსაწყოს მუშაობაზე. არ არის დაუშვათ თბილისი ენერგი პასუხისმგებელი. უბრალოდ თბილისი ენერგი უწევია გაზის უსაფრთხო მიწოდებაზე პასუხისმგებლობა, მაგრამ როგორც თელასია დღეს, თელასი მოგიყვანთ მრიცხველამდე ელექტროენერგიაზე, იმის შემდეგ პასუხს არ აგებს. სახში რომ ელექტროგაყვანილობა გაგეფუჭდეს, თელასის თანამშრომლებს ხომ არ ეძახებს. რა თქმა უნდა. დაახლოებით ეგეთი სიტუაციაა, მაგრამ ვინაიდან გაზი გაცილებით უფრო საფრთხეა და საშიშია, ამიტომ არის დავალდებული რომ თელასი აქვე საქენე თბილისი ენერგიის თანამშრომლები შემოვიდნენ და ვიზუალურად პირველი შეხედვით მაინც შეამოწმონ და ნახოს სიტუაცია რა გვაქვს. ხოლო ექსპლუატაციაზე ხელსაწყოს ექსპლუატაციაზე ის ვერეთა შემთხვევაში პასუხს ვერ აგებს, ვიდრე ამაზე ჩვენ ვაგებთ პასუხს. ამიტომ ძალიან დიდ წილად არის აუცილებლად რაც გეთანხმებით რომ ეს არის ჩვენი დაუდევრობა. არასწორი, ისე იგი დავიწყოთ, ისე იგი გაუმართავი ხელსაწყო. გამართული ხელსაწყოს შემთხვევაში არასწორი მისი ექსპლუატაცია და უყურადღებობა. ეხლა რაც შეეხება ძალიან კარგად ახსენეთ თქვენ ოდორანტთან დაკავშირებით. ოდორანტის ნორმა ცნობილია და კეთდება 1 კუბური მეტრ გაზი მინიმუმ 16 მგ ოდორანტი უნდა მიცე რომ სუნი კონდეს. თუ გახსოვთ თბილისში რამოდენიმე 1 წელია მე მგონი შეიძლება წელიწად ნახევარი თბილის რომ სუნი დგა ქუჩებში გაზის. ეს ოდორანტის სუნი გახდა და ამ შემთხვევაში ოპერატორმა ცოტა უფრო ზედმეტი რაოდენობის ოდორანტი მიცა და ამიტომ დადგა სუნი. ეხლა მეტყვით და სწორად მეტყვით რომ გამოდის რომ ჩვენი ქსელი სიმჭიდროვე არ არის მაღალ დონეზე გაკეთებული, თუ რატო გამოვიდა ოდორატო გამოვიდა, გატო გამოჟორა გაზმა და რატომ დადგა სუნი. აქედან გამომდინარე არის შესაძლებელი და ამაზეც ფიქრი უნდა და გაანგარიშება უნდა იქნებ ოდორანტის ზომას მოუმატოთ. ეს ოდორანტი არ არის მომწავლებელი პრობლემას არ უქმნის ადამიანის ორგანიზმს, რომ იქნებ უფრო მძაფრი გახდეს ეს რომ შესაძლებელი იგზნოს და რაღაც გარკვეული ღონისძიება მიიღოს. მარტო ეს არ არის გამოსავალი, კიდევ მინდა გკითხოთ პროფილაქტიკაზე, თქვათ ახლა მთელი ზაფხულის განმავლობაში გამათბობლები გქონდა ყველა ჩვენგანს გამორთული. მადლობა ღმერთს, როგორი მზიანი და თბილი ოქტომბერი გვაქვს, მაგრამ სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ შეიცვლება ცოტა ხანში ამინდი და ალბათ ყველა ჩვენგანი უკვე მიმართავს ამ გამათბობელ საშუალებებს და გავააქტიურებთ. ანუ ჩავრთავთ, ხო, მოქმედებაში მოვიყვანთ. აი, მანამ ამ კონდენციამდე მივალთ. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ შევამოწმებინოთ პროფესიონალს გამათბობელ და აქვე კითხავთ, რადგან ბევრი დრო არ გვაქვს. წესებზეც რომ გითხრათ შეგიძლიათ, აი თქვათ, იგივე წყლის გამაცხელებელი სად არის სასურველი დადგეს ეს იყოს გარეთ, თუ ოთახიდან იღებდეს თქვათ გარეთის მექანიზმს უფრო აქებენ. კითხავთ. აი პრაქტიკული რჩევები რომ მოგცეთ. ჩვენს პირობებში საქართველოს თბილისის პირობებში კატეგორიულად აკრძალულია ღია წვის სასეცხლები, ანუ ისეთი ხელსაწყოების, რომელიც ჰაერს მოიხმარს ოთახიდან და უარეს შემთხვევაში ჰაერსაც ოთახში გამოაფრქვევს, ვის ნაწარმზეა დაყენება. გამორიცხული არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. შევთანხმდეთ იმაზე, რომ ღია წვის კამერების დაყენება არც ოთახის შიგნით, არც ოთახის გარეთ არ არის საცხოვრებელ სახლებში. მას თავისი დანიშნულება აქვს და თავისი გამოყენების სფერო აქვს. აქედან გამომდინარე, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გამათბობლის და მით უმეტეს აბაზანაში წყალგამაცხელების დაყენება. ფართისა და გარკვეული პრობლემების გენაში, იმიტომ რომ გაზის ხელსაწყოს მუშაობის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის, რომ მან უნდა მოიხმაროს ჰაერი და ის CO2 და CO2 გამოაფრქვიოს გარეთ. თუ ყველაფერს ამას ბინაში აკეთებთ, მაშინ ჩათვალეთ, რომ წინასახად უკვე განწერული. ერთი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. ეხლა ეს ძველი აშენებული სახლი იყო და ფიქრობ, მაქსას უნდა კონდეს სარკმელი. სამწუხაროდ, ჩვენ ბინებში მეტალოპლასტიკის შემოსვლის შემდგომ აღარ დარჩა გასანიავებელი ფანჯრების და სარკმელების ადგილი. აუცილებლად ხალხო, გაიღეთ 2 კაპიკი ფული, ჩააყენეთ, გააკეთეთ, იმიტომ რომ დაცული იქნებით აბსოლუტურად ყველაფრისაგან. იწყება ზამთრის სეზონი. 10 ჯერ იმატებს გაზის მოხმარება. რა ჩააყენან? სარკმელები? ხო, სარკმელი, რომელსაც გააღებ. ეს სარკმელი აუცილებლად შიგნიდან გარეთ უნდა იღებოდეს. როდესაც შიგნიდან გარეთ იღება სარკმელი, პირველი დარტყმა საფეთქების შედეგად ეს სარკმელი ღებულობს, მთელი ეს ზალა გამოდის გარეთ და შენობაც გადარჩება, კედელიც გადარჩება და მეზობელიც გადაგვირჩება. ბატონო გია, ბოდიში შეგაწყვეტინებთ. ანუ მეტალოპლასტმასის აქვს ესეთი მექანიზმი, ყველამ ვიცით, რომელიც არა მხოლოდ შიგნით იღება, ესე გარედანაც შიგნითაც გადმოდის ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ფანჯარა გადმოდის სახლში და არა გარეთ. ანუ ეს ვარიანტი არ ამართლებს? არ ამართლებს, იმიტომ რომ
აფეთქების შემდეგაც არა და მე მეგონა ამით თავს ვიცავს. არა, უყურე, მე სარკმელს ხო აუცილებლად უნდა იღებ შიგნით და გარეთ. დაარტყა ძალა, გაირღვა პირველი ეს და გამოვიდა ეს ძალა ყველაფერი გარეთ. ეხლა მე მესმის დაყენებული გვაქვს, მეც ასე მაქვს სახში, მეც არ მაქვს სარკმელი დაყენებული. ფანჯარა ჩემი იღება და ასე შემდგომ. უნდა შევძოთ რომ იმ ფანჯარაში კიდევ ერთი სარკმელი იყოს, გაგიგებ რომელსაც გააღებთ. სამზარეულოში ალბათ. სამზარეულო ბუნებრივია, სადაც გაზის ხელსაწყო არის, გააღებთ ამ ფანჯარას და როდესაც გაზის ხელსაწყო ჩართული გაქვს, ქურა არის, წყალგამაცხელებელია, ნუ ქვაბები ძალიან კარგია თუ გარეთ იქნება ბალკონზე, მაგრამ არის შემთხვევა რომ ვერ გადის ბალკონზე ისე ცოტაშია. ხედავთ კიდევაც რომ უფრო აივნებზია. აივნებზია მაქსიმალურად, მაგრამ მე ვხედავ ახლა ახალ აშენებულ ბინებს, ეგრეთ წოდებული სტუდიოს ბინები რომ არის და ახლა დღევანდელი რა ქვია კანონმდებლობით გარეთ აიგზავნა. ხო, აუჩებად სახში ღია სარკმელთან ერთად, სახში ღია სარკმელთან ერთად. აი სარკმელი აუცილებელია. აი რაღაც წესად ხო შეიძლება გავეხავდოთ. არა მაქვს სარკმელი დაუშვათ, რომ ნახევარი საათი 40 წუთი რომ ამუშავებ გაზის ხელსაწყოს ქურა არის. გამოვაყოთ ერთი საური სამი. ბატონო, რა თქმა უნდა, ისედაც კაცო ხშირად უნდა გავანიოთ. აი ეს არის მთავარი და ამით ისეთი პრობლემები მოიხსნება, გაგიკვირდებათ. ბატონ გია, ვისაუბრეთ, თქვათ, მე გკითხეთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქო პროფილაქტიკა. ამაზეც რომ ვისაუბრეთ. აუცილებელია. უფასოა ჯგუფის გამოძახება? აი მით უმეტეს რა გახდა რუსუდან რომ მანამ ჩავრთავ გამოთბობას გამოიძახო ეს ჯგუფი და შეგიმოწმოს. არა, როცა იცი რომ შენი გამოთბობელი არასწორად არის შეერთებული, არ იძახებ თორე ადამიანები რომელსაც ყველაფერი წესრიგში ზოგად პროცესზე ნახე. შეიძლება არაფერი არ იყოს დარღვეული, მაგრამ გიყენია 20 წელია. გათბობის წელია. აპრილის 15 წუთში გამორთე გათბობის ქვაბი და მოვიდა ნოემბრის 15 რიცხვი და უნდა ჩავრთო. ხალხო, არაფერი პრობლემა არ არის. მთავრობა საქართველოს ენერგი სპეციალური დადგენილება გამოსული ამასთან დაკავშირებით. უფასოდ აუცილებლად კიდე ადჯერ ვიმეორებ, თუ გინდათ 10 ჯერ გამოიძახეთ, 10-ჯან თუ გინდა 8 იყოს ცრუ განგაში. მაინც ჯობია გამოვიდეს. აი მე პირველად წელს ამას გავაკეთებ. გამოვტყდები რომ შარშან ეს არ გამოვიდეს. დამთავრებულია ყველაფერი. გამოიძახეთ, ნახავთ, შეამოწმებენ. არ ჭირდება დიდი დრო ამას. დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში კაფით შეამოწმებენ და დაგიწერენ აქს რომ თქვენი ხელსაწყო მზად არის ექსპლუატაციისათვის. ოღონდ თქვენი ექსპლუატაციის სისწორე უკვე თქვენი პრობლემაა. თუ არ არის ამ დროსაც აქტი იწერება? აუცილებლად იწერება აქტი, გეგრძალებათ მისი ჩართვა, სანამ არ მოაწესრიგებთ. გეძლებათ გონივრად. თვითონ იმ დროს არ მოგიწესრიგებს, აი მაპატიეთ ასეთ შეკითხვა. ანუ თქვათ აი რაღაცა დარღვევა აღმოაჩინეს. თუ ელემენტარული დარღვევა დაუშვათ. უნდა მოვიდნენ? არა, თუ ხამუთია გადასაჭერი და მეტი არაფერი მე მესმის, მაგრამ თუ ხელსაწყოა გაუმართავი უკვე ფიზიკურად, ბუნებრივია ის იმას ვერ გაიკეთებთ, რეკომენდაცია იქნება შეცვალე. ან დაუშვათ ისეთი რაღაცა, რომელიც წამიერად ადგილზე არ კეთდება, აუცილებლად დაგიწერენ აქსა გეტყვია რომ ერთი თვის განმავლობაში, 2 კვირის განმავლობაში შეცვალეთ, დააყენეთ ახალ და ასე შემდეგ. ეს მოსახლეობა უკვე ფასიანია. არა. არა. აი მაგალითად სახლში აქვს ვინმეს სწორად დამონტაჟებული, მაგრამ აი მაგალითად ეზოში რაღაცა კუსტარულად აქვს გაკეთებული, აი რაღაცა მილი მიდის სადღაცა. და შენიშნეს ეს და უთხრეს რომ ეს უნდა გამოცვალოთ. ისევ ეს ჯგუფი არ გამოიძახოს? ეს დაგიწერს აქტს. აუცილებლად დაგიწერს აქტს და გეტყვის რა უნდა გააკეთო. მე ამის შემდგომ სხვა ჯგუფს გამოიძახე. სხვა ჯგუფს გამოიცხადე, მაგრამ ერთი აი პრობლემა, რასაც თქვენ შეეხეთ, ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ამ პრობლემებს საქართველოში ნაკლები ყურადღება იქცევა. რას გულისხმობთ? მე რაც თქვი? და სერტიფიცირებული იმ ხალხის იმ ფირმის მოძებნას, რომელიც პასუხისმგებლობას აიღებს თავისთავზე, რომ თქვენი საკვამლემილი ხელსაწყოდან გამოვიდეს ატმოსფეროში ისე, რომ არც მეზობელი დააზიანოს, არც თქვენ მოგცეს ზიანი. ანუ გვაქვს ამ მხრივაც პრობლემები, კვალიფიკაციის მხრივ. ჩვენ ვართ ჩამოგიდებული ძირითადად ელიავას ბაზრობაზე. კი ბატონო. სადაც შესაძლებელია, რომ საკმაოდ კვალიფიცირებული, ძალიან კარგი ხელოსანი იყოს, რომელსაც კარგად შეუძლია ამ საქმის გაკეთება. მაგრამ შეიძლება იყოს პირიქითაც. შეიძლება იყოს პირიქით, პრობლემა არა და მეორე პრობლემა უყურეთ, რომ ამის დამყენებელმა, ვინც ეს დაგიყენა თქვენ, აქტი უნდა გააკეთოსო და სპეციალურად უნდა მოაწეროს ხელი, რომ ის პასუხისმგებელია ამის გაკეთებას. აი კიდევ ცნობიერების პრობლემასთან მივედით. ეხლა მე თქვენგან გავიგე ეს. არ ვიცოდი რომ ყველა ვარიანტში ის გიდგენს აქტს. აუცილებლად. ჩვენ ვაყენებინებთ და დაუშვებთ. პასუხისმგებლობა არის მეორე ვარიანტი. ეს პასუხისმგებლობა როგორ აიყოს კაცო, თუ მას იურიდიული სტატუსი არ გააჩნია, თუ მას არ აქვს შესაბამისობის დოკუმენტი, რომ მას აქვს უფლება ამის გაკეთებისა და ეხლა მიდის უზარმაზარი საქმე. დაახლოებით 600 კითხვიანი
ტესტი მაქვს შედგენილი ალბათ სადღაც ნოემბრის დასაწყისში დავიწყებ უკვე გადამზადებას აი ამ სპეციალისტებისას, რომელსაც მიეცემათ უფლება გადაყენების და შესაბამისი დოკუმენტის გაცემის, რომ ის პასუხისმგებელი ამაზე. ბატონგე, ჩვენი საუბრის დრო იწურება, მაგრამ აუცილებლად ამ კითხვის გარეშე ვერ დავასრულებთ თქვენთან საუბარს. გარდა აფეთქებების არის კიდევ C2, რომელიც ისე კლავს ადამიანს, რომ არც აფეთქების ხმა ისმის, არაფერი არ ხდება. გუდავს. ამ შემთხვევაში ალბათ ამ სარკმლის გამოღება კარგი იქნებოდა, მაგრამ კიდევ როგორი ამბავი. აი მაგალითად კორპუსის ბინაში, სადაც სამზარეულოდან ყველა ფანჯრიდან გამოყოფილია ეს საკვამური, ხო? პირველი სართული მეორეს წამლავს, მეორე მესამეს, მესამე მეოთხეს და მეცხრე სართულზე კარგად მოწამლულები არიან უკვე. ამ შემთხვევაში მე მეოთხეზე, მე მხოლოდ 3 ადამიანი მწამლავს, მე კიდე ზევით. ანუ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რაიმე პასუხისმგებლობა არ აკისრია, იმიტომ რომ ადრე მე მახსოვს ძველ ბინებში დიდი უშველებელი მილები იყო ხოლმე და ყველას იქ ქონდა, ხო? ეხლა ესეთი მილი არ არსებობს. არ არსებობს, ხო. აი ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენ ნამდვილად ვიწამლებით თუ ეს წარმოსახვა აქვს? არა, აბსოლუტურად გეთანხმებით. ვინაიდან საქართველოში ძალიან უაზროდ გავაუქმეთ ცენტრალური გათბობა, სადაც ერთი საკვამლე მილით შეიძლება 20-30 კორპუსი მომარაგებულიყო. რჩება ახლა ინდივიდუალური საკვამლე მილები, რომელიც აბსოლუტურად გეთანხმებით, როგორც კი გათბობის სეზონი დაიწყება, შვილიშვილი აი ამაზე ვერ გამიყვანია. დარჩენება, არათუ შვილიშვილი, რომ გავარ სუნთქვას ვიკავებ და ისევ შემორბივარ უკან. განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, როდესაც საკმაოდ სერიოზულად ჩანს და კარგად გზნობ ამაზე და ხარჯია მომატებული. არის საამშელებო ნორმები, რომელიც ალბათ მალე უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში, იმიტომ რომ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე უკვე აშენებულ სახლებსაც კი შეიძლება რომ გაკეთდეს ერთი საკვამლე მილი სადარბაზოების მიხედვით და ყველა ქვაბიდან გამოსული წვისაერადი ნაწარმო მოიყაროს თავი აქეთ და შენობას დაახლოებით 5-6 მეტრის ასწეს და ზედა ატმოსფეროში გაიფანტოს. ეს ერთი. მერე აუცილებლად საამშენებლო ნორმატივებში შესატანია, რა ქვია, ცვლილება, რომ ახალი აშენებული სახლები არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აშენდეს თუ არ იქნა საერთო საკვამლე. ხო, მაგრამ როდის ბატონო? უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ მიღუპება, გეთანხმებით, იღუპება. აი მაგალითად მე ვნახე ბოლო დროს რომ ნორმების მიხედვით უკვე სხვაგვარად დაიწყეს ფასადებზე და განლაგება აი ამ საკვამლე მილების, რომ მინიმიზაცია გაკეთდეს ერთმანეთის მოწამვლის. მინიმიზაცია, მაგრამ მოსპობა არ შეიძლება. მოსპობა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ თუ გაკეთდება საკვამლე მილები. ცენტრალური. რომ დაგრძელდეს ეს მილი, წვას ხელს შეუშლის და კარგად არ იმუშავებს. მაგაც გამოტვემა რა სად უნდა და რა მნიშვნელობა ხარი მოგიტეხავს, უშუალოდ სერიოზულად მოაშორებ კორპუსს. ამიტომ კორპუსის კედელზე ერთი მილი სადაც შემოა. აივანთან არა ეს თვითონ მაცხოვრებლებსაც ხომ შეუძლიათ პრინციპში სანამ სახელმწიფოს დავალოდებით როდის კანონს მიიღებს ჩვენი ხარჯი შესაძლებელია. უბრალოდ მე რა ქვია რომ მომეფიქრებია ფასსაც გეტყოდით რა ღირს ეს მილი და შემიძლია მაგის სურათების მომეტანა და განლაგე. არ არის რთული მისაგები მე ერთ-ერთი. ამ თემაზე აუცილებლად ვისაუბრებთ სხვა დროს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემაა. ასე მინდა კითხოთ, ხშირად უშუალოდ გაზის ქურა უნთიათ და იმით თბებიან. ეს რამდენად ნორმალურია? არ შეიძლება. აი მაგალითად მე ცოტა ეჭვი მეპარება რომ აი რაც მოხდა ახლა რა ქვია გუშინ გათბობის გამო ხომ არ მოხდა, განსაკუთრებით საშიშია საცხობი, რომელიც გაზზე მუშაობს. ზედა ქურები ზედმეტნაკლებად შესაძლებელი აიტანოს კაცმა, იმიტომ რომ ძალიან ნაკლები ხარჯი აქვს. ხოლო ქვედა ქურა, რომელსაც საცხობი აქვს და გაზით, ის ძალიან საშიში რაღაცაა, ძალიან საშიში რაღაცაა. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, მაგრამ არის მეორე ვარიანტი. მე გეკითხები, გინ სიცივით მომკვდარ ვარ? გინ დაუშვათ, რა ქვია, გაზს გაუგოდივართ. ეგეთი იდეოლოგიაც არის ჩვენთან. თუ სხვა გზასაც საშუალება არ გაგაჩნიათ, ფანჯარა და კარი მაინც გამოვაკეთ ცოტა ხანში, რომ არ გაიბუდოთ. გამოვაკეთ ფანჯრები. გამოვაკეთ ფანჯრები. საშანშავი ფილმი იყო, გახსოვთ თქვენ, გამოვაკეთ ფანჯრები. აი ამ ფილმიდან ფანჯრები გამოვაკეთ. გამოვაკეთ ფანჯრები, გაანიავეთ, რომ თავის დაიცვა და მეზობლების დაიცვა. შესანიშნავი სიმღერაც არის. სულ რაღაც 1-2% CO 2-3 წამში კლავს კაცს. ეს არის დაახლოებით 2-3 ჩასულყო. ეხლა რატო ამბობთ სარკმელს? მოკლედ თავასწროთ. და რატო ამბობთ სარკმელს? გაზის CO2, CO2 ჰაერზე მსუბუქია. ამიტომ მიდის ზემოთ, ეს სარკმელი ზემოთ რალი.
გაიტანს. ამიტომ გამოვაღოთ ფანჯრები და გამოვიძახოთ ჯგუფი, რომელიც სრულიად უფასოდ შეამოწმებს ჩვენ სახლში ნებისმიერ ხელსაწყოს, რომელიც არის დამონტაჟებული. მზადება ზამთრის სეზონისთვის. და გავახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკისა და ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტის დეკანი ბატონი გიარაბეჯე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელმაც ძალიან საინტერესო რჩევები მოგცა. საფრთხის თავიდან ასაცილებლად გრძელდება ჩვენი გადაცემა მცირე ვიდეო რგოლით და მალე მომდევნო სტუმრით დაგებრუნდებით, არ გადაერთოთ დაკვირვებით. დროებით. გრძელდება ჩვენი გადაცემა მაპატია გიორგი. სინქრონში ვართ მე და შენ დღეს. დაგითმობ. ვინმე მარი ფიქრობს რომ ერთმანეთს ჭამთას კარგი. დაგითმობ. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო თემაზე გვიწევს გადაცემის გაგრძელება მოწვეულ სტუმართან ერთად. ვიდრე მას წარმოგიდგენდეთ, შეგახსენებთ, რომ ოჯახში ძიძის ფუნქცია ყოველწლიურად უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება. თუმცა ხშირად პრობლემა არის ხოლმე ის, თუ როგორ შევარჩიოთ სანდო და კვალიფიციური აღმზრდელი. ამიტომ ამ თემაზე ვცლად ვისაუბრებთ ფსიქოლოგთან ერთად შემოგვიერთდა ქალბატონი თეონა ნაჭყებია. დილამშვიდობისა, მადლობა რომ გესწრებით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით და მიმესალმები მაყურებელს. მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევით. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ქალბატონ თეონა, მოდი ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს. საკმაოდ საინტერესო ქუჩის გამოკითხვა ჩაატარა ჩვენმა კოლეგამ. ნახოთ ერთად ეს სიუჟეტი, რას ფიქრობენ ისინი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ისინი ვინ? მოქალაქეები. ჩვენი თანამოქალაქეები. აბა რა, მოდი ვნახოთ ერთად ვიდეო.
მე მგონი სწორი გადაწყვეტილება ამ კუთხით. თუკი ობიექტურად ჩატარდება სერტიფიცირება, რა თქმა უნდა, აღამაღლებს ნდობის საკითხს, კი. პირველ შვილთან ყავდა, მეორე შვილთან უარი ვთქვი, ვინაიდან დედამ უნდა გაზარდეს შვილი. ყველაფერი, რაც არის ფორმალური ხასიათის, ანუ რაც არის დასაბუთებული, ეს არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან იქ აი ეს სერტიფიცირება იქნება თუ რაღაცა დადასტურება მათი უნარების ძალიან მნიშვნელოვანია. კრიტერიუმის, რა ვიცი, აი მე ზოგადად ბავშვი მეუბნებოდა ყველაფერს, რასაც ხედავდა. კამერები და რაღაცები ზოგადად არ მიყვარს, ეს მე მგონი არ არის და რაღაც შეურაცხყოფას აყენებს ადამიანს. მე ასე ვთვლი. შინაგანად უნდა იყოს ეს ადამიანი, უნდა იცოდეს, რომ ბავშვთან აქვს ურთიერთობა. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია და კარგი იქნებოდა, იმიტომ ძალიან ცუდი რაღაცეები გვესმის ამ ბოლო დროს. მე მირჩენია მივხედა ჩემს საკუთარ შვილს. ერთგული ადამიანი უნდა იყოს და ოჯახის ახლობელი. სანდო უნდა იყოს რეკომენდაციები, უნდა კონდეს, მოტივირებული უნდა იყოს რაღაც ბავშვთან ურთიერთობის გამოცდილება აუცილებლად უნდა კონდეს. თუ არა ამის შესახებ გულწრფელი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. უფრო წყნარად ახარ და უფრო ალბათ ბავშვთან დატოვებ ასეთი ძილს. ბავშვები უნდა უყვარდეს, უნდა იყოს განაცებული, რაც თავარია და თბილი და რბილი. თუ ის ბავშვთან არ არის სულით და გულით, ის ფურცელი არ უშველის არაფერს. მე მგონი ყველა ცდილობს, რომ ახლობელი და ნაცნობი მიიყვანოს და მარტო ფურცელს არავინ არ ენდობა. შვილიშვილებისთვის ყავდა, მაგრამ ცოტა ძიძა ჩვენ ქვეყანაში ისეთი ძნელი შესარჩევია, რომ არ ვიცი, ვერ გეტყვით. კეთილი. აი ნახეთ ახლა ჩვენ ერთად ქალბატონ თეონა ეს გამოკითხვა. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ საუბარია იმ საკითხზე, რომ შესაძლოა ძიძების რეესტრი შეიქმნას და მოხდეს აღმზრდელთა სერტიფიცირება. ნახეთ როგორი წარმოდგენები აქვს მოსახლეობის რაღაც გარკვეულ ნაწილს ამ საკითხთან დაკავშირებით. საინტერესო თქვენი შთაბეჭდილება არის რაიმე მნიშვნელოვანი, რაც გამორჩათ ჩვენს მოქალაქეებს, ყოველ შემთხვევაში იმ რესპონდენტებს, ვის ჩაწერაც მოხერხდა. კი, ანუ პირველ რიგში მე რასაც ვიტყოდი, ეს არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ არავის სიტყვა პროფესიონალი არ უხსენებია. ეს მნიშვნელოვანი აქცენტია. როდესაც საქმე გვაქვს ბავშვის გაზრდასთან და აღზრდასთან, მე ამას მინდა ხაზი გაუშვსო, იმიტომ რომ ეს ორი კომპონენტი მონაწილეობს ბავშვის ცხოვრებაში. ჩვენ ბავშვს ვზრდით და ჩვენ ბავშვს ვღზრდით, ანუ ვართ აღზრდელობით პროცესში. ამ პროცესს აუცილებლად სჭირდება პროფესიონალი ადამიანი, ანუ თავისი საქმის მცოდნე, ხო? არ შეიძლება ადამიანი იყოს აი ამ ძალიან საპასუხისმგებლო საქმეში ჩართული და მას არ გქონდეს ელემენტარული ცოდნა. პროფესიონალი გულისხმობთ ისევე როგორც ვთქვათ, ექიმი, ჟურნალისტი, მსახიობი. მას უნდა გქონდეს შესაბამისი მინიმალური, ანუ ცოდნე კომპეტენციები რაღაც სფეროში. მე მოხარული ვარ და ბევრი ჩემი კოლეგა მოხარული არის, რომ ეს საკითხი დადგა, რომ დღეს ეს რეგულაციები უნდა შემოვიდეს. ეს რეგულაციები გულისხმობს პირველ რიგში ძიძების ფსიქოლოგიურ შემოწმებას, ანუ იქნება მათი, ასე ვთქვათ, მონაცემთა ბაზა და პედიატრიული და ფსიქოლოგიური ცოდნის არსებობა. ეს არ არის რაღაცა ისეთი გრანდიოზული და უშუალოდ მიუღწეველი ადამიანისთვის, აქ გვაქვს ჩვენ ის მინიმალური სტანდარტები, ელემენტარული, რაც არის თქვა საერთაშორისო მიღებული და გამოცდილი. იცით როგორ არის? მე ამას ვერ გეტყვით, ახლა მე ამის შედგენის პროცესში არ მიმიღია ნამდვილად მონაწილეობა, მაგრამ ის მინიმალური სტანდარტები, რაც არის დაწესებული იმისთვის, რომ ელემენტარულად აი თუნდაც ფსიქოლოგიაში ძიძას კონდეს განვითარების ეტაპების შესახებ ცოდნა და რატომ? იმიტომ რომ ყველა განვითარების ეტაპს აქვს თავისი შესაბამისი დამოკიდებულების, ანუ აღზრდელობით პროცესში შესაბამისი ქცევის განხორციელების მოთხოვნა. გასაგებია. აი საქმე ეხება მეტყველების განვითარება, საქმე ეხება თვითონ თამაშის ზოგადად მიდგომას ქალბატონ თეონა, ხო? ეხლა მე იმდენი რამ გამიგია, ვთქვათ, ფსიქოლოგებისგან და იმდენ რამეს ვაშავებდი თურმე რომ ანუ ხვდებით როცა დავინტერესდი რომ აი როგორ მიუდგე სხვადასხვა ასაკში, მივხვდი რომ როგორ ამართლებს ის, რასაც ჯერ ერთი ფსიქოლოგი გეუბნება და გასწავლის და მე უშუალოდ ბავშვთან ურთიერთობაში როგორ ამართლებს. ვთქვათ, იგივე დასჯის დროს
დასჯა წახალისების საკითხი ძალიან იცით რა არის მე ისე გამოკითხვას მინდა მიუბრუნდე და ეს ძალიან კარგია რომ ეხა გვაქვს აი ამისი გარჩევის საშუალება იმიტომ რომ ანუ ძიძა განიხილება ჩვენს რეალობაში როგორც ოჯახის ახლობელი როგორც ბებია ძიძას აქვს მეტი მოვალეობა ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ის არის დაქირავებული პირი ის არ არის ბავშვის ბიოლოგიურად არც ნათესავი არც ბებია ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს ცოდნები, რითიც აღიჭურვება სამომავლოდ უკვე სერტიფიცირებული ძიძა, მშობელს მიცემს იმის საშუალებას, რომ იყოს რაღაც ნდობის ფაქტორი და იცოდეს, რომ ბავშვი სათანადო პირობებში იზრდება, ანუ აღზრდელობითი თვალსაზრისით და მეცაც გეტყვით, შეიძლება რომ კონსულტირებაც კი გაუწიოს უკვე ამ ცოდნების საფუძველზე ძიძა მშობელს, თუ როგორ არის სწორი მოქცევა და რა არის რეკომენდირებული გარკვეულ ასაკში. ქალბატონო თეონა, ეს თავისთავად გაზრდის ალბათ ფასს ძიძებისას, რაც და ასეთი ძიძების მოთხოვნასაც, ჩემი აზრით. ძიძების მოთხოვნასაც აქ ალბათ იქნება უკვე ასაკობრივი კრიტერიუმი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ძიძა და ბევრი სხვა მოთხოვნა, რომელსაც მე გადავხედე, ფიზიკური და ფსიქიკური ჯანმრთელობის ცნობასაც ითხოვენ. კარგი იქნებოდა ისე ასეთი ცნობები მშობელმაც რო წარადგინოს, როდესაც შულს აჩენს, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ფაქტი ვიცით არა მხოლოდ ძიძის აგრესიისა, არამედ დედებისა, რომლებიც არ ვიცი, ნაგავს აყრელებზე და ხის ძირებში ტოვებენ საკუთარ შვილებს. ამათაც ალბათ ჭირდება ეს ფსიქიკური ჯანმრთელობის ცნობა, მაგრამ ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს? როდესაც შეიქმნება რეესტრი, ნებისმიერ მსურველს შეიძლება იქ დარეგისტრირება. მოახდენს თუ არა, არ ვიცი, სახელმწიფო იქნება თუ რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, მსურველების გადამზადებას, იმიტომ რომ ეხლა ესე დღეს რომ მოვინდომოთ ამ პროექტის ჩაშვება ძალიან ცოტა ძიძას მოვძებნით ალბათ, რომელიც დააკმაყოფილებს აბსოლუტურად ყველა კატეგორიას. მაგალითად, მე ჩემ შვილებთან მყოლია ძიძა 4 წელი იყო ეს ქალბატონი ჩემს ოჯახში და თქვენ ახსენეთ ბებია. არ ყოფილა ის ძიძა, იყო ბებია, რომელსაც აბსოლუტურად ყველანაირი უნარჩვევა ჰქონდა იმისა, რომ ბავშვი აღეზარდა და ოღონდ ის ვერავითარ შემთხვევაში ვერ დააკმაყოფილებს იმ ასაკობრივ კრიტერიუმს სავარაუდოდ რომელიც იქნება აქ მოთხოვნილი. აი ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე, რა ხდება? Ну, თქვენ ახლა ასაკობრივ კატეგორიაზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული უფრო მეტად. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ზოგადად ასაკობრივ კატეგორიასთან მიმართებაში, ბევრი და გენდერულთან მიმართებაში წმინდა გაუსვა ხალხი. კი, კაი, გენდერულ დიფერენციაზე მე მაქვს რამდენიმე შეკითხვა. რატომღაც ასაკოვანი ადამიანები მიღმა მიდიან ყველაფერს. დიახ, იმიტომ რომ აქ ასაკი არ უნდა იყოს განსაზღვრელი იმისი, თუ რა შეუძლია ადამიანს, იმიტომ რომ არსებობენ დაუშვათ 50 წლის ადამიანები, რომლებსაც ფიზიკურად არ ძალუძთ რაღაცის გაკეთება და 70 წლის ადამიანები, რომლებიც ძალიან ენერგიულები, სიცოცხლით ახსავსეები და ასე შემდეგ არიან. მაგრამ აქ როგორ არის, იცით, რახან ჩვენ საქმე გვაქვს რეგულაციასთან, ასაკის მატებასთან ერთად რაღაც რისკები სიცოცხლის საფრთხეზე მაქვს მე საუბარი იმატებს. ამიტომ ამას რა თქმა უნდა, ეს ერთის მხრივ არის ძალიან ისეთი დისკრიმინაციული, რომ ერთმევა უკვე ასაკოვან ადამიანს ხნეს და ისეთ ძალიან ენერგიულს მუშაობის საშუალება და მეორეს მხრივ არის ის მომენტი, რომ რეგულაცია არის ეს. იმიტომ რომ სტატისტიკის თანახმად, მონაცემთა თანახმად ჩვენ ვიცით, რომ ასაკთან ერთად უკვე სიცოცხლის უნარიანობის, ესე ვთქვათ, ხარისხი მცირდება და ჩვენ საქმე გვაქვს ბავშვთან. გესმით, ეს არის ბავშვი, რომელიც ყველაზე სათუთი და მისი აღზრდის პროცესი, აი განსაკუთრებით 6 წლამდე, რა დროსაც აი სწორედ ძიძას ქირაობენ ბავშვისთვის, ძიძა აყავთ, ეს არის ყველაზე საგულისხმო ასაკი მის განვითარებაში. ყველაზე მნიშვნელოვანი. მეც გამივლია რაღაცა ეტაპები ფსიქოლოგიაში სტუდენტობის დროს. ეს არის პერიოდი, რომელიც ფაქტობრივად ადამიანის მთელ პიროვნებას ხშირად განსაზღვრავს ხოლმე მთელი ცხოვრება. ეს არის მნიშვნელოვანი პერიოდი 3 წლამდე და 3 და შემდეგ 6 წლამდე. მეთანხმებით, კარგია. გენდერულ ბალანსზე მინდა გკითხოთ, აი, ვთქვათ, იგივე ევროპულ ქვეყნებში, ხა ჩვენთანაც არის უკვე ეს ტენდენცია მეტნაკლებად, აი სკოლები, ვთქვათ, არის ამისი კარგი მაგალითი, სკოლაში ხვდებით, არ გვიკვირს, ვთქვათ, მამაკაცი პედაგოგი, მაგრამ აი სკოლამდელ დაწესებულებაში გულისხმობ ბავშვთა ბაღებს და ბაღებს
იქ გამოჩნდნენ, მაგრამ არის უკვე რა ხდება თუ იცით თქვენ აი საქართველოში ამ ხრივ ძიძების ინსტიტუტთან დაკავშირებით? აი თქვენ გაგიგიათ რომ ვინმე მამაკაცი მუშაობს აღმზრდელად? გამიგია და სხვათა შორის ჩემი პაციენტი, რომელსაც ჰქონდა რაღაც გარკვეული სირთულეები ბაღში ადაპტაციასთან დაკავშირებით, მოხდა სწორედ იმ ჯგუფში, ერთ-ერთ სკოლამდელ განვითარების ჯგუფში, ესე რომ ვთქვათ, ფრესკულს რომ ეძახიან და მინდა გითხრათ, რომ შეგუების და ადაპტაციის პროცესი და ის პრობლემები, რაც ბავშვს ჰქონდა, უფრო უკეთესად გადაილახა, იმიტომ რომ აქ ჯერ ესეთი რაღაც განსხვავებულობაც არსებობს და მეორე, არ ვიცი, აი ურთიერთობაში შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც არის მაინც განსხვავებულობა და ეს არის კარგი ტენდენცია. მამაკაც, აი თქვენ რამხელა კავშირი ყოლიათ ძიძასთან ურთიერთობა? კი. აიყვანდით? საინტერესო. იცით რა არის, რატომაც არა, დღის წესრიგში არ დგას ესეთი რაღაც, რომ ქალი თუ მამაკაცი, თუ ადამიანი აკმაყოფილებს რაღაც კრიტერიუმებს, რომელიც ჩემთვის არსებობს, მე მაქვს ესეთი კრიტერიუმები დაწესებული, რატომაც არა, აქ ჩვენ არ უნდა გქონდეს რაღაც ისეთი გენდერული დიფერენცირების ამბავი, ქალი თუ მამაკაცი. როგორც მამა და დედა თანაბრად უნდა იყვნენ ჩართულები ბავშვის პროცესში, აღზრდის პროცესში, ხო? და თანაბარი როლი აქვთ მათ, ისევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ ქალი იქნება თუ მამაკაცი იქნება ძიძა, ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს. ბატონო თეონა, თქვენ როგორც ფსიქოლოგს ესე გეკითხებით, აი როგორია რეკომენდაცია, როგორი უნდა, აი რა ასაკიდან უნდა აიყვანოს მშობელმა ძიძა და ზოგადად რას ნიშნავს ბავშვისთვის ძიძა? არის ეს სტრესი? თუ არის ეს ჩვეულებრივი მომენტი, რომელსაც ბავშვი აუცილებლად გადაალახავს რაღაც პერიოდში. ძიძების თაობა მოდისვა ესეც გადიდია. ეს არის ძალიან კარგი, მნიშვნელოვანი შეკითხვა და საგულისხმო იქნება ეხლა ამაზე პასუხი მშობლებისთვის აუცილებლად. დაბადებიდან წლინახევრამდე ეს არის განვითარების ეტაპი, როდესაც ბავშვს უყალიბდება სამყაროს მიმართ ნდობის საბაზისო განცდა, ნდობის მომენტი ყალიბდება სამყაროს მიმართ. ეხლა აი ამ ნდობის თვალსაზრისით გარემოში ვინ იღებს მონაწილეობას, ვინ აჩენს? რა თქმა უნდა, ეს არის მშობლები, დედა და მამა. ამ ასაკში, განსაკუთრებით აი უფრო ჩვილობაში, ბავშვს ჭირდება საკვებით უზრუნველყოფა და სითბოთი და ყურადღებით უზრუნველყოფა. ეს არის კი, ეს შედის ამაში, ეს ემოციური კავშირი. ამ ასაკში ძალიან მაღალია მიჯაჭვურლობის ხარისხი. საერთოდ მშობელს თუ ექნება იმის საშუალება, რომ წლინახევრამდე თუ არა, წლამდე მაინც შეძლოს ბავშვის გაზრდა დამოუკიდებლად მშობლებს, დედასაც და მამასაც. ეს ძალიან დადებითად აისახება ბავშვის სამომავლო ცხოვრებაზე და თუ არ არის ამის საშუალება, მაშინ ახლა ეს რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ უკვე, კომპეტენტური და სერტიფიცირებული ძიძა, რომელმაც იცის, როგორი ყურადღების ხარისხი ჭირდება ჩვილობაში ბავშვს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი ამბავი არის. გაჩნია პროფესიას ბატონო თეონა, ახლა თუ თქვათ ვარსკვლავია მართლა და მთელი ცხოვრება უწევს მოგზაურობა, ასეთ შემთხვევაში კი მიმართავენ ხოლმე, მაგრამ მე გამიგია ისეთი შემთხვევები, როდესაც სულ არა აქვს მაგალითად აუცილებლობა იმისა, რომ აიყვანოს ძიძა აი ამ კონკრეტულ პერიოდში, მაგრამ აყავთ მაინც. ალბათ აქაც რაღაცა რა თქმა უნდა, იცით რა, ჩვენ ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ დღევანდელი ყოფა ისეთ ფორმაში ხორციელდება, რომ ჩვენ ვართ ძალიან დაკავებულები, სამსახური განაპირობებს ჩვენი ცხოვრების ხარისხს, შემოსავალი ესე რომ ვთქვათ, ამ შემოსავალს ჭირდება დრო, რომელსაც ჩვენ დავხარჯავთ. ამიტომ ძალიან ისეთი არის, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ დავუშვათ კი თუ არა, თუ არის ამის შესაძლებლობა, რომ არ აიყვანოს წლამდე
და თვითონ მშობლებმა გაზარდონ ბავშვი, ეს არის კარგი. მშობლებმა აქ ძალიან კარგია, რომ მშობლებში იგულისხმება ამ შემთხვევაში დედაც და მამაც და არა მხოლოდ დედა როგორც კეთილი. და ინდიკატორი ვახსენე სიტყვა კონტროლის მექანიზმზე მინდა გკითხოთ. ხშირად მიმართავენ თქვათ აღჭურვავენ ხოლმე კამერებით, სათვალთვალო კამერებით სახლს ან არ ვიცი, შეიძლება იყოს კვალიფიციური ფსიქოლოგიურად კარგად დატრენინგებული ძიძა, ესე გაესაუბროთ და აღფრთოვანდეთ, მაგრამ მიიღოთ სხვა შედეგი. ხომ შეიძლება ანუ არ ხართ ამითაც დაზღვეული. პრინციპში ყველაზე კარგი ინდიკატორი თქო, ასე თქვა ბერჯერ ვახსენე, არიან ხოლმე მაინც ბავშვები, იმიტომ რომ დედა და მამა ვთქვათ ისეთი მაგრამ ბავშვი ამ დროს ტრავმირებული არის უკვე, როცა ფაქტი მოხდება. ხო, აი რა უნდა იყოს ეს როგორ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენ? იგივე კვალიფიციური ძიძა ბუნებრივია ეს კონტროლი რაღაც ცუდი გაგებით კი არა. ანუ ვიცოდეთ რეალურად და ვიყოთ მშვიდად და იმედიანად ვის ვანდეთ ჩვენი შვილი. ჩვენ ამის გარანტია არასდროს გვექნება. აი ესე რომ ვთქვათ, რომ 100%-იანი გარანტია. არსებობს კონტროლის სხვადასხვა მექანიზმები. სამწუხაროდ ბავშვი როდესაც ქცევას იცვლის და ქცევაში რაღაც უცნაურობებს შევნიშნავთ ხოლმე, ეს ხშირად ხდება მშობლების დაეჭვების და ფსიქოლოგების დაეჭვების საბაბი, მაგრამ ეს არის გვიანი, იმიტომ რომ ბავშვი უკვე რაღაცა ქცევითი გადაცდომის საფუძველზე ტრავმირებულია ძიძისგან და ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა გვქონდა უკვე იმისი, ანუ სასტიკად მოპრობის ბავშვთან. და ეს საჯაროთაც გვინახავს იგივე სოციალურ და როგორ გვინახავს ეს? მოდით ვთქვათ, ეს გვინახავს ჩვენ ბინაში, სახლში დამონტაჟებული ვიდეო კამერების მეშვეობით. კი ბატონო, მე ვთვლი, რომ ანუ ფარული ყოველგვარი მაინც არის ადამიანის უფლებების დარღვევა. არის ნამდვილად. და ამიტომ თქვი მე ეს. ამიტომ ხო სასურველი იქნება ჩვენი შვილის უფლებების დარღვევას ალბათ ამ შემთხვევაში ჯობია ვცადოთ. რომ ურთიერთშეთანხმების საფუძველზე იყოს ესეთი რაღაც, რომ იცოდეს დაქირავებულმა ადამიანმა, რომელიც მუშაობს ბავშვთან, ანუ ძიძაზე მაქვს მე საუბარი. დიახ. იცოდეს ამ კამერების არსებობის შესახებ, ანუ მისი ქცევის კონტროლი იყოს მისთვის ინფორმირება. გასაგებია. ხალხმხელობას მაინც შექმნის. სამწუხაროდ ვეღარ ვსვამთ ჩვენ მე შეკითხვას. უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ძალიან კარგია ეს წამოწყება, იდეა, რომ შეიქმნას ძიძების რეესტრი და აღზრდელთა სერტიფიცირება მოხდეს. სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით ფსიქოლოგთან თეონა ნაჭყებიასთან ერთად. მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ კი ბოლოს თმართან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.
Bravo, მე ვიოლინე საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი ვერიკო ჭუმბურიძე, მართლაც ვირტუოზი მე ვიოლინე. სწორედ კამერული მუსიკა მოვისმინეთ ახლა ჩვენ ერთად. ძალიან გვიხარია რომ შემოგვიერთდა სტუმარი ქალბატონი მანანა ახმეტელია ჩვენთან ერთად. სწორედ თბილისის კამერული მუსიკის ფესტივალზე უნდა ვისაუბროთ მასთან ერთად. დილომშვიდობისა ქალბატონმა. დილომშვიდობისა. 1 ნოემბრიდან იწყება ხა, როგორც ვიცით? 1 ნოემბრიდან იწყება და შვენიერი შესავალი გქონდათ, იმიტომ რომ ვერიკო ჭუმბურიძეს ჩვენი ამომავალი ვარსკვლავი და უკვე სახელოვანი მე ვიოლინე მონაწილეობას მიიღებს ჩვენს ფესტივალში 2 კონცერტზე გამოვა და ასე ვთქვათ, მე ვთვლი რომ წარმოშლებს დაბერტილებას მოახდენს ჩვენს მსმენელებზე. საერთოდ მე 14-ად ვატარებთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფესტივალს ძალიან სერიოზული მიზნები გქონდა, როცა ამ ფესტივალს ვაყალიბებდით. საქმე იმაშია, რომ კამერული მუსიკა და კამერული შემსრულებლობა რატომღაც 10 წლების მანძილზე ერთგვარ ჭრილში იყო. უპირატესობას ჩვენთან ვანიჭებდით სოლო შემსრულებლობას, სიმფონიურ მუსიკას და ეს სფერო ძალიან მდიდარი, ძალიან მრავალფეროვანი, ღრმა, დახვეწილი, რომელსაც უამრავი მასალა. დიახ, უმდიდრესი ლიტერატურით, რომელსაც ელიტურს უწოდებენ თავისი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულობის გამო, ერთგვარად მეორე პლანზე იყო. და სწორედ ამ პრობლემამ გადაგვაწყვეტინა ამ ფესტივალის ჩატარება და ჯერ კონკურსი ჩავატარეთ და ამ კონკურსმა კიდევ უფრო მეტად გამოამჟღავნა პრობლემები და შემდეგ გადავედით ფესტივალზე, რომელმაც პირველივე ჩატარებისას გარკვეული ნაყოფი გამოიღო და მასაკეთია ყოველწლიურად ვატარებთ ამ ფესტივალს. არ არის ცოტა საინტერესოა რა აქვს საერთო ამ 14 წელს და რა აქვს განსხვავებული ერთმანეთისგან. იცით რა, ჯერ ეს ერთი სრულდება მრავალფეროვანი ნაწარმოებები. ნაწარმოებები ხშირად ნაკლებად ცნობილი, ზოგჯერ უცნობი ნაწარმოებებიც იზრდება შემსრულებელთა მონაწილეობა, ასე ვთქვათ, თაობა ახალგაზრდობა შემოდის. ჩვენ განსაკუთრებით ერთი კონცერტი ყოველთვის გვაქვს ახალგაზრდებისთვის და მოზარდებისთვისაც, რომ ასე ვთქვათ, ჩავრთოთ აი ანსამბლური მუსიცირების პროცესში, სწორედ მომავალი თაობა, ასე ვთქვათ, დავაინტერესოთ, ვაგრძნობინოთ ის არაჩვეულებრივი განცდა, რასაც აი პარტნიორული ურთიერთობა მოაქვს აი მუსიკაში. აი ასე გვაქვს კონცერტებით სრულდება სხვადასხვა შემადგენლობის ანსამბლები. კამერულ ორკესტრი მონაწილეობს, სრულდება დუეტები, ტრიოები, კვარტეტი, კვინტეტები, ასე ვთქვათ, ძალიან მრავალფეროვანია ჟანრობრივად თვითონ კამერული მუსიკა და აი ეს 6 საღამო, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, უნდა ჩავატაროთ, სწორედ აი ამ მრავალფეროვნებით გამოირჩევა. დაიწყება 1 ნოემბერს და გაგრძელდება 9 ნოემბერს დამთავრდება, კამერული ორკესტრით ვიწყებთ და ვერიკო ჭუმბურიძის და ჩვენი ცნობილი კლარნეტისტის ლევან ცხადაძის მონაწილეობით, რომელიც ამჯერად იქნება არა მარტო როგორც კლარნეტისტი, არამედ როგორც დირიჟორი წარდგება. ეს საინტერესო იქნება. დასრულდება ვოკალური მუსიკით, კამერული ვოკალური მუსიკაც ძალიან მდიდარია და იმდენად რთულია, რომ ჩვენ თითქმის კამერული ვოკალური მუსიკის შემსრულებლები თითქმის არ ვყავს. ეს იმდენად დიახ აი თქვენ ახსენეთ რომ ჭრილში იყო წლების განმავლობაში. როგორ ფიქრობთ ამ ფესტივალმა რამდენად მოახდინა ამ ჟანრის პოპულარიზაცია და აი ალბათ ძალიან სითამამი იქნება ჩემი მხრიდან, მაგრამ მე ვიტყვი რომ გარკვეული სმენელის რაოდენობაც ალბათ ამაზე მეტყვი. იცით სმენელის რაოდენობა გარკვეულად, მაგრამ უკვე აი სხვა ფესტივალებიც რომ ტარდება კამერული მუსიკა უკვე აუცილებლად მონაწილეობს ამ ფესტივალებში და ჩვენს ცხოვრებაში უკვე რაღაცნაირად შემოვიდა და დამკვიდრდა ინტერესი კამერული შემსრულებლების მიმართ. სხვათა შორის ნაკლები ყურადღება ექცეოდა
სასწავლო პროცესის დროსაც. ეხლა მდგომარეობა მე მგონი ბევრად გამოსწორდა და ასე ვთქვათ ინტერესი არის. ამ ფესტივალის დამსახურება. გარკვეულწილად ალბათ არის. ეხლა მე ავიღო ჩემ თავზე ასეთი ისე ვთქვათ, მაგრამ მე ვგზნობ რომ იმდენად მომხიბლავია ეს სამყარო და მე მინდა ჩვენს მსმენელებს ასე ვთქვათ მოუწოდო რომ მეტი ყურადღება გამოიჩინონ შესანიშნავი შემსრულებლები გვაქვს. იცით ჩვენი ფესტივალი ძირითადად ორიენტირებულია ქართველ მუსიკოსებზე. და მე მინდა სიამაყით ვთქვა რომ აი ახლა ტარდება საერთაშორისო ფესტივალები არა მარტო თბილისში, არამედ წინანდალში, თედავში, ბათუმში აქეთ. და ძალიან მუსიკალური ცხოვრება ამ თვალსაზრისით ძალიან მრავალფეროვანი გვაქვს. და სახელოვანი, აი მსოფლიოში ცნობილი არტისტები ჩამოდიან. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ჩვენი შემსრულებლები არ ჩამოვარდებიან არავის და ჩვენი ძალებით შეგვიძლია ძალიან მაღალი დონის კონცერტების ჩატარება და ამის დასტური იქნება ჩვენი ფესტივალი. კეთილი, ქალტურმანა, სად გაიმართება ეს ღონისძიებები? ამაზე საგანგებოდ მინდა ავანიშნოთ დიდი მადლიერებით, რომ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია ძალიან ესე ვთქვათ ხარში გვიდგას. ფაქტობრივად ჩვენი პარტნიორი გამოდის და იქ დიდ და მცირე დარბაზებში ჩატარდება ეს ფესტივალი პირველ 3, 5, 7, 8, 9 ნოემბერს. 9 ნოემბერს ფესტივალს დახურავს ქალბატონი იანო ალიბეგაშვილი, ჩვენი სახელოვანი მომღერალი, გადასარევი ქალბატონი. ახალგაზრდები მიიღებენ სანდრო ნებიერიძე ძალიან უკვე აღერებული. ჩვენი მეგობარი სანდრო, საყვარელი დავით ხრიკული მიიღებს არა მარტო ჩვენი სახელოვანი სახელმწიფო სიმბემიერი კვარტეტი, არამედ ახალგაზრდული კვარტეტიც, რომელიც ბატონი გიაყანჩელის სახლს ატარებს. მოკეთ, ისეთი თავდამხვევი საღამოებია წინ. მე დავსწრები ვარ, მქონია ბედნიერება ამ ფესტივალს და მართლაც არაჩვეულებრივი საკმაოდ მაღალი დონის გემოვნებიანი კამერული მუსიკის მოსმენა შეუძლია. ასე ვთქვათ, ხარისხიანი. ძალიან და თანაც თქვენ ახსენეთ, რომ ეს ერთგვარად რაღაცა ელიტური ჟანრია. მე მინდა კიდევ არ შემიძლია არ ვთქვა ის მხარდაჭერა, რომელსაც წლების მანძილზე საქართველოს კულტურის სამინისტრო, მე მაინც ასე ვახსენებ, იმიტომ რომ გრძელია ეს დასახელება და სამინისტრო იჩენს ჩვენს მიმართ და თბილისის მერია. მათი ხელშეწყობა რომ არა, მე რა თქმა უნდა ჩვენ ამ ფესტივალს ვერ ჩავატარებთ. დიდი მადლობა. ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი, მუსიკალური საზოგადოების თავმჯდომარე, ჩვეულებრივი ქალბატონი მანანა ახმეტელი გახდა ჩვენ გადაცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობდით კამერული მუსიკის უკვე მე-14 საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც 1 ნოემბრიდან 9 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება. დავასრულეთ ქალბატონ მანესთან საუბარი და დავასრულეთ აგრეთვე 25 ოქტომბრის დილის განთიადი. თქვენ რაღაცის დამატება. ყოველთვის დიდ ყურადღებას იჩენთ და მე თქვენს ტელევიზიას დიდი მადლობა და პირადად თქვენ ყოველთვის თქვენთან მიხდება შეხვედრა და ყოველთვის მახარებს საკმაოდ. მეც მიხარია ძალიან და კიდევ ერთხელ ურმეს მადლობა ამისთვის უდიდესი პატივისცემით. დასრულდა როგორც თქვით 29 ოქტომბრის დილის განთიადი, რომელსაც გიორგი მერებაშვილი და რუსინა გეჯაძე თქვენთვის უძღვებოდით. ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის. დიდი მადლობა.